დილა მშვიდობისა, დღეს 18 ოქტომბერია, ხუთშაბათი, შესანიშნავი დილა გათენდა. ახალი დღის გუნდმა თავი არ დაზოგა, რათა თქვენთვის უამრავი საინტერესო ამბავი მოემზადებინა. ჩვენ კი მე და ნატა მაღალაშვილმა ადრიანად გავიღვიძეთ საიმისოთ, რომ თქვენ ეს ამბები გაგაცნოთ. ძალიან მზიანი დღე გველოდება წინ მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ კი ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი მოგიმზადეთ. მართლაც ძალიან მინდა რომ ყველაფერი ერთად მოვყვეთ, თუმცა აჯობებს ანონსი ვნახოთ. ქართული ანბანი, ღირსშესანიშნაობები, ფოლკლორი, სამზარეულო, სუფრის ტრადიციები და ეროვნული სამოსი. ჩვენთან საქართველოში სკანდინავიის ქვეყნებისთვის. მასწავლებლის ეროვნულმა ჯილდომ 2018 წლის რჩეული გამოავლინა, გამარჯვებული სტუმრად სტუდიაში. ქართველი ტყუპების ეპიზოდი ვარსკვლავურ ომებში და საზღვრებს გარეთ დამზადებული ქართული კლიპი. პრეზენტაცია ახალ დღეში. აკუსტიკა ახალი დღისთვის, ლაუდსპიქერსის ახალი მუსიკალური რგოლი. ტრიუმფი ერთა ლიგაზე, ლევან კობიაშვილის სტუმრად ახალ დღეში. არიელ ცუკერმანი და დენის ტაჰბერერი, მსოფლიოს რჩეული მუსიკოსები დავით ალადაშვილის რუბრიკაში. შეხვედრა ლანა ღოღობერიძესთან. მოამბე 8-ზე, 9-ზე და 10-ზე. როგორც უკვე გითხარით, მზიანი და შედარებით თბილი დღე გველოდება დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით. უფრო დეტალურად მოდით გავიგოთ ამინდის პროგნოზი. და სიხშირეებზე არ დაგვაუწყდეს, აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება იმ სიხშირეებს, რომელიც გამოისახება ქალაქების ქვემოთ, რათა თქვენ მომართოთ თქვენი რადიო მიმღებები საქართველოს რადიოს მოსასმენად. აუცილებლად უნდა მოусმინოთ საქართველოს რადიოს და რა თქმა უნდა გვიყუროთ ჩვენ. მოდით დავიწყოთ ბათუმით. ბათუმში, როგორც გითხარით, მზიანი დღეა, ჰაერი 26 გრადუსამდე გათბება. მზეა ზუგდიდშიც და 27 გრადუსი სითბო იქნება. რაც შეეხება სოხუმს, სოხუმშიც 27 გრადუსია, ფოთში 26. ოზურგეთში 25 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში ჰაერი 28 გრადუსამდე გათბება. ონში 24 გრადუსი, როგორც გითხარით, აქაცზეა, ცხინვალშიც მზეა და 23 გრადუსი, ახალციხეში 24 გრადუსი. ბაკურიანში 15 გრადუსამდე გათბება, ჰაერი ბორჯომში ტემპერატურა 24 გრადუსი იქნება, თელავში კი 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ქორში 24 გრადუსი, რუსთავში 23, მესტიაში კი 20 გრადუსი იქნება. რაც შეეხება თბილის, დღეს თბილისში მზეა 20 გრადუსი სითბო, ასევე ხვალაც მზე და 20 გრადუსი, შაბათისთვის ოდნავ მოიმატებს ტემპერატურა და 22 გრადუსი სითბო იქნება. ესეთი მზიანი და კარგი ამინდები გველოდება წინ, რაც მე ძალიან მიხარია. რაც შეეხება ვალუტის კურსს და კერძოდ კი დოლარს და ევროს. ასეთივე მზიანი ამინდია ნეტა? არც ისე, იმიტომ რომ საპირისპიროდ მოძრაობს ტემპერატურა დაბლა მიდის, ისინი კი მაღლა მიემართებიან. დღეს 1 ამერიკული დოლარი უკვე 2 ლარი და 68 თეთრი ღირს. 1 ევროს ფასი 3 ლარი და 10 თეთრია, ხოლო 1 ბრიტანულ გირვანკა სტერლინგს 3 ლარად და 52 თეთრად შეიძენთ. 1 თურქული ლირა 47 თეთრი ღირს, 1 აზერბაიჯანული მანათის ფასი ლარი და 58 თეთრია, ხოლო 10 უკრაინულ გრივნას შეიძენთ 96 თეთრად. 100 რუსული რუბლის ფასი 4 ლარი და 9 თეთრი გახლავთ, 100 სომხური დრამისა 5 ლარი და 55 თეთრი, ხოლო 1 შვეიცარიული ფრანკი 2 ლარი და 70 თეთრი ღირს. ვალუტის შემდეგ ტრადიციულად გიორგი თვალაბეიშვილი უნდა მოვიწვიოთ სტუდიაში, რათა სპორტის ახალი ამბები გაგვაცნოს. გიორგი, მოგესალმებით. შენ ამბობდი, რომ ძალიან საინტერესო დღე გვექნებოდა დღეს სპორტული თვალსაზრისით. გვაქვს, ნამდვილად საკალათბურთო დღე იყო გუშინ პირველ რიგში ფეხბურთელებისგან ესტაფეტა გადაიბარეს ჩვენმა კალათბურთელებმა და ფანტასტიკური დღე ჰქონდათ გუშინ. შენგელიასაც, შერმადინსაც ევროტურნირებზე გაიმართა მატჩები და დღესდილასაც საზაფაჩულიასაც არაუშავთ და მოდი დავიწყოთ ჯერ ევროპული ტურნირებიდან. პირველ რიგში მთავარი ტურნირი ევროლიგა საკალათბურთო და აქ მეორე ტურის მატჩები დაიწყო და ბასკონია ოლიმპიაკოსი ჩვენ გვაინტერესებდა ესპანური კლუბის ბასკონიას თამაში. ბერძნული გრანდის წინააღმდეგ საკუთარ მოედანზე მართალია ბასკონიამ წააგო, მაგრამ ერთ-ერთი საუკეთესო მოედანზე იყო სწორედ მისი ქართველი ფორვარდი თორნიკე შენგელია, რომელმაც მოედანზე დაახო დაახლოებით 26 წუთი, გააკეთა 21 ქულა, 4 მოხსნა, 1 პასი, 1 ჩაჭრა. მთლიანი შეხვედრა კი
ოლიმპიაკოსის დომინირებით მიდიოდა, იყო მომენტი მატჩში, როცა 18 ქული დაწინაურდა ბერძნული კლუბი, მაგრამ ბოლოსკენ სწორედ შენგელიას მონდომებით ბასკონიამ მოახერხა ქულათა სხვაობის 3-მდე შემცირება, მაგრამ საქმე ბოლომდე ვერ მიიყვანა და საბოლოოდ 85-80-ში გაიმარჯვა ოლიმპიაკოსმა, ასე რომ ორი ტურის შემდეგ ბასკონია შეჯერებით ერთი მოგება და ერთი წაგება აქვს, შეგახსენებთ, რომ პირველ ტურში ერთი კვირის წინ ამ გუნდმა სტუმრად დაამარცხა ლიტვაში კაუნასის ჟალგირისი. რაც შეეხება რანგით მეორე საკლუბო ტურნირს კალათბურთში ევროთას, აქ გამოდის გიორგი შერმადინი და მისი ესპანური კლუბი უნიკახა, განსხვავებით ბასკონიასგან უნიკახა მოახერხა გამარჯვება, თანაც სტუმრად მონტენეგროში დაამარცხა მან ადგილობრივი მორნარი უპრობლემოდ 96-85 და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არა მარტო ამ მატჩის, არამედ ტურის საუკეთესო მოთამაშე არის გიორგი შერმადინი, რომელმაც დაახლოებით 21 წუთსა და 30 წამში დააგროვა 26 ქულა, ჩააგდო 14-დან 11 ორქულიანი, 7 მოხსნა დაუმატა ამას, 2 პასი, 1 დაფარება და მისი მარგიქმედების კოეფიციენტი 34 შეადგინა, რაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმის გარანტიაა თითქმის, რომ გახდება ტურის საუკეთესო მოთამაშე შერმადინი. წყალებში ისე გათავხედა ბოლოს ჩვენი ცენტრი, რომ სამქულიანიც კი ჩააგდო და თავადაც გაუკვირდა აი ეს მომენტი სწორედ შერმადინის შესრულებით. მოკლედ უნიკახა მოიგო, შერმადინი შესანიშნავ ფორმაშია და ნახოთ ახლა მეოთხე ტურში უკვე საკუთარ მოედანზე რუსული უნიქსის წინააღმდეგ რასიზამს ესპანური კლუბი. რაც შეეხება ზაზა ფაჩულიას, ოთახლის წინ დასრულდა NBA-ში მეორე სათამაშო დღე და ფაჩულიას დეტროიტმა სტუმრად დაამარცხა ბრუკლინ ნეტსი ანგარიშით 103-100. ზაზა ფაჩულია მოგეხსენებათ სადაკო და სკამიდან შედის თამაში და მას მიცეს საკმაოდ დიდი დრო, დაახლოებით 15 წუთი და ამ 15 წუთში ბევრი რამ მოასწრო ფაჩულიამ, 6 ქულა, 7 მოხსნა, 4 პასი, 2 ჩაჭრა, 1 დაფარება. ჩვენ ამ მატჩის ფრაგმენტებს ცოტა მოგვიანებით შემოგთავაზებთ, მანამდე გუშინდელი დღე გავიხსენოთ ეროვნულ საკალათბურთო ასოციაციაში. გუშინ 2 მატჩი იყო, ფავორიტები ვნახეთ საქმეში და აი ამ 2 მატჩის 5 საუკეთესო მომენტი მინდა შემოგთავაზოთ. ეს ტრადიცია იქნება ჩვენს დილის გამოშვებებში, წინა დღის საუკეთესო მომენტების ნაკრები, მაშასე გუშინდელი დღის ტოპ 5 და ნახოთ NBA-ის ოფიციალურმა ვებგვერდმა რომელ მომენტებზე გაამახვილა ყურადღება. დავიწყოთ მეხუთე ადგილით. ეს არის შეხვედრა ბოსტონი ფილადელფია. ბოსტონი ერთ-ერთი ფავორიტია არა მარტო აღმოსავლეთი კონფერენციის, არამედ მთლიანად სეზონისა და მან საკმაოდ იოლად დაამარცხა ძლიერი ფილადელფია. რაც შეეხება მომენტს, რომელსაც თქვენ უყურებთ, ეს არის ტერი როზერის დაფარება ჯოელ ემბიდის ლიგის ერთ-ერთი საუკეთესო ცენტრის წინააღმდეგ. აქ გამოყოფილი არის ავსტრალიელი ბენ სიმონსის ბრწყინვალე გადაცემა. გუშინ ბენ სიმონს ჰქონდა 15 შედეგიანი პასი და ერთ-ერთი თქვენს ეკრანებზეა. მის პარტნიორს კი აღარ გასჭირებია 2 ქულის აღება. ჯოელ ემბიდს ამ შეხვედრაში დაუფარეს, მაგრამ თავადაც შესანიშნავი ბლოკში შეასრულა და შემდეგ უკვე შეტევაში გამოიჩინა თავი. კამერუნელი ცენტრი ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშეა, როგორც დაცვაში, ასევე შეტევაში და ეს დაამტკიცა კიდეც ჯოელ ემბიდმა. აქ კიდევ ერთხელ აღსანიშნავია პასი, რომელიც ბენ სიმონსმა შეასრულა. ერთი მომენტია შესული ამ ტოპ 5-ში შეხვედრიდან, რომელიც ჩემპიონი გოლდენ სტეიტი თამაშობდა ოკლაჰომას წინააღმდეგ, დრეიმონდ გრინის პასი და ეგრეთ წოდებული ალიუპი დემიენ ჯონსმა დაასრულა ეს შეტევა. დაახლოებით ესეთივე სტილის იერიში გავიდა პირველ ადგილზე ისევ ბოსტონი ფილადელფია შეხვედრა და ჯეილენ ბრაუნის ბოლომდე ჩატენვას ვერ დავარქვი, მაგრამ მისი ნამდვილად ემბიდი თამაშობდა და ესეც რომ მოახერხა ჯეილენ ბრაუნმა, ესეც მართლაც მე ვერ მოახერხებდი ალბათ. ვერც მე ნამდვილად. ეს ასე განსაზღვროთ ამ და ფეხბურთსაც უნდა ვივიწყებთ ერთი ინფორმაცია ფეხბურთის შესახებ, სანამ სანაკრებო მატჩები იყო, სანამ ერთა ლიგის შეხვედრები მიდიოდა, მანამდე ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა ფრანგულ ფეხბურთში, კერძოდ ფრანგული ფეხბურთის ლეგენდა ტიერი ანრი გახდა მთავარი მწვრთნელი პირველად თავის სამწვრთნელო კარიერაში და გუშინ მისი წარდგენა მოხდა მონაკოში, მონაკოს თავმჯდომარედ დაინიშნა ეს ლეგენდარული ფორვარდი და მან უნდა გამოიყვანოს კრიზისიდან აი ეს კლუბი, რომელიც არის საფრანგეთის ჩემპიონატში მე-18 ადგილზე და მოგეხსენება ტიერი ანრის სამწვრთნელო კარიერა, მაგრამ ხმაურიანი და დიდი არ არის, ის მხოლოდ იყო ბელგიის ნაკრებში მწვრთნელის ერთ-ერთი ასისტენტი, იმ ბელგიის ნაკრებმა მსოფლიოს ჩემპიონატზე მე-3 ადგილი დაიკავა და ახლა უკვე დამოუკიდებელ სამწვრთნელო კარიერას იწყებს ტიერი ანრი. გუშინ მან პრესკონფერენციაზე თავის მასწავლებლებზე ისაუბრა არსენ ვენგერზე, პეპ გვარდიოლაზე და უკვე ადარებენ ტიერი ანრის ზინედინ ზიდანს, რომელიც აი ესე მოულოდნელად გახდა რეალის მთავარი მწვრთნელი და სამჯერ მოიგო ჩემპიონთა ლიგა. ვნახოთ ტიერი ანრის რა მომავალი ექნება. და დროულად წავიდა ზიდანი, იმიტომ რომ დროულად წავიდა და წესით მალე დაბრუნდება და ჩემი აზრით მანჩესტერ იუნაიტედში ან იუვენტუსში, აი ნახოთ რომელს აერჩევს.
შევხედოთ. შევხედოთ. ძალიან დიდი მადლობა გიორგი თვალაბეიშვილს, საინტერესო ახალი ამბებისთვის. ახლა კი კულტურის სიახლეებზე უნდა გადავიდეთ. 17 ოქტომბერს კლუბ ანდერვილში საქართველოს ღვინის კლუბის ორგანიზებით მოეწყო აქცია, საფესტივალო აქცია სახელწოდებით ახალი მცირე მარნები დიდ ასპარეზზე 2018. ღონისძიებაზე დამწყებმა და უკვე ცნობილმა მევენახე მეღვინეებმა ღვინოები წარადგინეს და სტუმრებს საკუთარი გამოცდილება გაუზიარეს. საფესტივალო აქცია ქართული ღვინის დღეების ღვინობის თვე 2018-ის ფარგლებში მოეწყო. წარმოდგენილი იყო 40 საოჯახო მარანი საქართველოს მასშტაბით, სხვადასხვა კუთხე ავარჩიეთ, ღვინის კლუბის მიერ იყო არჩეული. ვეცადეთ, რომ საინტერესო ღვინოები ყოფილიყო, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა 2018 წლის ახალი ღვინის ფესტივალში. ღვინის კლუბი მუდმივად ცდილობს, რომ ღვინის მარნებს მხარი დაუჭიროს საქართველოს მასშტაბით და ძალიან გვიხარია მათი ღვინის პოპულარიზაცია. 4 სახეობის ღვინოს ვაწარმოებთ, გვაქვს ხიხვი, კაწითელი, წულუკი, თეთრა. მომავალში ამ პერიოდისთვის ვაპირებთ გაფართოებას და კიდე რამოდენიმე სახის ახალი ღვინის დამატებას. ჩვენთვის ღვინის ფესტივალი დიდი შესაძლებლობა იყო, რომ გამოსულიყავ დიდ ასპარეზზე და რამაც ასევე შესაძლებლობა მოგცა სხვებს გავცნობოდით, სხვა მარნებსაც და სხვების დაინტერესებულიყონ ჩვენით. როგორც მცირე მარნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სერიოზულ გამოფენას და ფესტივალში მონაწილეობა, იმიტომ რომ სწორედ აქ ხვდებით ჩვენს საბოლოო მომხმარებელს ან ვიცნობ ძალიან კარგ ახალ რესტორანსა თუ სასტუმროებს, რაც ესე გჭირდება რეალურად იმისთვის, რომ ჩვენი ნაწარმოებული პროდუქცია შემდეგ უკვე მივიტანოთ მომხმარებლამდე. ანსამბლ რუსთავის მთელი შემადგენლობა კი ერთთვიან საგასტროლო ტურნეში გაემგზავრა იაპონიაში. კონცერტები 20 ქალაქშია დაგეგმილი. ანსამბლ რუსთავს 50 წელი შეუსრულდა და იაპონელების თხოვნით იუბილეს სწორედ ტოკიოში აღნიშნავენ. საიუბილეო კონცერტი დღეს გაიმართება. წინ კიდევ ბევრი წარმატებაა და დაბრუნებულ ანსამბლს ჩვენ სტუდიაში აუცილებლად მოვიწვევთ და უმასპინძლებთ. ეს კადრები სამოყვარულო კამერით არის გადაღებული, თუმცა ძალიან მალე გვექნება უკვე პროფესიონალური კამერით გადაღებული ჩვენი კადრები. მაგრამ მე მგონი კადრებს არ აუშავს, ხო, საკმაოდ ნორმალ. სამოყვარულო კამერისთვის მშვენიერი. კამერა სამოყვარულოა, მაგრამ შეიძლება პროფესიონალი, სულაც ოპერატორი სულაც პროფესიონალი გახდა. ასე უყვართ იაპონიაში ქართული კულტურა. სულ რამდენიმე დღეში 2 ნოემბერს ჯგუფ Queen-ის შესახებ გადაღებული ბიოგრაფიული ფილმი გამოვა სახელწოდებით ბოჰემური რაფსოდია. ახლახანს კინოსურათის ერთ-ერთი ეპიზოდი გავრცელდა, სადაც ფრედი მერკურის პერსონაჟი საკულტო კომპოზიციას We Will Rock You-ს მღერის. ეპიზოდი სიმღერის დაბადების ისტორიას ეხება. შეგახსენებთ, რომ ფილმის რეჟისორი ბრაიან სინგერია, ხოლო მთავარ როლს ცნობილი სერიალის Mr. Robot-ის ვარსკვლავი რემი მალეკი განასახიერებს. What's the lyric? ავყევით ჩვენც. რაც შეეხება ბობ დილანს, ბობ დილანის 1975 წლის ალბომის Blood on the Track-ის მიხედვით მხატვრულ ფილმს გადაიღებენ. ფილმი ალბომთან დაკავშირებულ ისტორიებს ასახავს და მაყურებელს ბობ დილანის კარიერის შესახებ მოუყვება. პროექტთან დაკავშირებული სხვა დეტალები ამ ეტაპზე ცნობილი არ არის. კინოსურათზე რეჟისორი ლუკა გუადაგნინო იმუშავებს. ეს არის ყველაფერი, რაც ამ დროისთვის ვიცით ამ ფილმის შესახებ. შეუძლებელია ბობ დილანზე გადაღებული ფილმი იყოს უინტერესო, იმიტომ რომ ბობ დილანი თავად გახლავთ ძალიან საინტერესო. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს 18 ოქტომბერია და მოდით ნახოთ როგორ შევიდა ეს დღე კალენდარში. 1867 წლის 18 ოქტომბერს ალასკა ოფიციალურად გადავიდა ამერიკის შეერთებული შტატების მფლობელობაში. ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულების თანახმად რუსეთის იმპერიამ თითქმის 1,800,000 კვადრატული კილომეტრი შეერთებულ შტატებს $7.2 მილიონ დაუთმო. ალასკა 1741 წელს რუსმა ზღვაოსანმა ვიტუს ბერინგმა აღმოაჩინა და ამ დღემდე რუსეთის კოლონია იყო. 1917 წლიდან 18 ოქტომბერს შეერთებულ შტატებში ალასკის დღეს აღნიშნავენ.
1922 წლის 18 ოქტომბერს დაარსდა ბრიტანეთის მაუწყებლობის კომპანია BBC. თავიდან კომპანიამ კონსორციუმმა დაარსა, რათა ჩამოეყალიბებინათ რადიოგადაცემების ქსელი, რომელიც ეროვნულ მაუწყებლობას ქვეყნის მასშტაბით უზრუნველყოფდა. 1927 წელს BBC სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული, მაგრამ დამოუკიდებელი კორპორაცია გახდა. დღეს BBC მსოფლიოს უმსხვილესი სამაუწყებლო კორპორაციაა. ათასობით თანამშრომლით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და 4 მილიარდი გირვანქა სტერლინგი წლიური ბიუჯეტით. კორპორაცია ქმნის პროგრამებს, ამზადებს საინფორმაციო გამოშვებებს და გადასცემს მათ ტელევიზიის, რადიოსა და ინტერნეტის საშუალებით. BBC-ს თავისი მისია ასე აქვს ჩამოყალიბებული: ინფორმაციის მიწოდება, განათლება და გართობა. 1926 წლის 18 ოქტომბერს დაიბადა ამერიკელი მომღერალი, კომპოზიტორი და გიტარისტი ჩაკ ბერი. იგი როკ-ენ-როლის ერთ-ერთ ფუძემდებლად ითვლება. ჩაკ ბერი პოპულარული გასული საუკუნის 60-იანებში გახდა. მისი ქავერები ეკუთვნით ისეთ ჯგუფებს, როგორიცაა Beatles, Rolling Stones, Animals, Yardbirds და კიდევ მრავალი სხვა. მისი სიმღერა You Never Can Tell კვენტინ ტარანტინოს მაკულატურაშია გამოყენებული. ჩაკ ბერი როკ-ენ-როლის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული შემსრულებელია, რომლის მილიონზე მეტი ალბომია გაყიდული. 1954 წლის 18 ოქტომბერს ინდიანოპოლისის ინდუსტრიული განვითარების საინჟინრო ასოციაციის Regency-ს განყოფილებამ, რომელსაც მოგვიანებით Texas Instruments გადაერქვა, მსოფლიოში პირველი ტრანზისტორული რადიომიმღები Regency TR-1 გამოუშვა. მისი ფასი $49 და 99 ცენტი იყო. ფასის მიუხედავად 150,000 პორტატული რადიომიმღები სწრაფად გაიყიდა. 1956 წლის 18 ოქტომბერსაა დაბადებული მსოფლიოს ყოფილი პირველი ჩოგანი მარტინა ნავრატილოვა. იგი ერთ-ერთ საუკეთესო ქალჩოგბურთელადაა აღიარებული მსოფლიოში. კარიერა ჩეხოსლოვაკიაში დაიწყო. 1975 წლიდან კი შეერთებული შტატების სახელით გამოდიოდა. ერთეულებში 18 დიდი სლემის ტურნირი აქვს მოგებული, 9 უიმბლდონი, 4 ამერიკის და 3 ავსტრალიის ღია პირველობა. ჯამში კი ერთეულებში, წყვილებში და შერეულ წყვილებში ნავრატილოვას 59 დიდი სლემი აქვს მოგებული, რაც დღემდე რეკორდია როგორც ქალთა, ისე მამაკაცთა ჩოგბურთში. გრძელდება ახალი დღე, ახლა კი უნდა ვნახოთ რა ხდება სოფლიოში, უნდა გავიგოთ ჩვენი კორესპონდენტები მოგიყვებიან ამის შესახებ. ბუკერის პრემია წელს ირლანდიელმა მწერალმა ანა ბერნსმა აიღო. პრესტიჟული ლიტერატურული ჯილდო მას რომანისთვის Milkman გადაეცა. ბუკერის პრემია ინგლისური ლიტერატურის ყველაზე პრესტიჟული ჯილდოა. ის ენიჭება ავტორს, რომელიც თანამეგობრობის ქვეყნების ან ირლანდიის რესპუბლიკის მოქალაქეა. Good morning, Chair. დიდი ბრიტანეთის პარლამენტში დეპუტატების შეკითხვებს რობოტმა უპასუხა. მას ჰუმანოიდის საგანგებო ადგილი გამოუყვეს და დისკუსიაში ჩართვის უფლებაც მისცეს. საუბრის თემა ტექნოლოგიური ინოვაციები და რობოტების როლი იყო. რობოტი პეპერი მოხუცების მოვლისა და ბავშვებისთვის სწავლის პროცესში დასახმარებლად შექმნეს. ჰუმანოიდის საერთაშორისო პროექტის შედეგია, რომელსაც ევროკავშირი და იაპონია ერთობლივად აფინანსებდნენ. Netflix-ის სერიალ ნარკოსის მეოთხე სეზონი 16 ნოემბერს გამოვა. ახალ სეზონში მოქმედება კოლუმბიიდან მექსიკაში გადაინაცვლებს. ბრიტანულმა ჯგუფმა 1975 სიმღერაზე Love It If We Made It გადაღებული კლიპი გაავრცელა. კომპოზიცია ბენდის მომავალ ალბომში იქნება წარმოდგენილი, რომელიც გაყიდვაში 30 ნოემბერს ჩაეშვება. ელექტროავტომობილების დასამუხტი სადგურების პოვნა Google Maps-ის საშუალებით უკვე შესაძლებელია. რუკაზე განთავსებულ ინფორმაციაზე დამტენი მოწყობილობების ტიპიც არის მითითებული. ამ დროისთვის სიახლით სარგებლობა შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში, ავსტრალიასა და ახალ ზელანდიაში მცხოვრებ ადამიანებს შეუძლიათ.
ამ მოწყობილობამ, რომელსაც ელბო უქვია, კასეტების ფირის მუსიკა გააცოცხლა. ის მარტივად კონტროლირებადია. აქვს ხმის აწევის, გადახვევის რეჟიმი და რაც მთავარია, თავსებადია კომპიუტერთან. მაშინ მოგჩა ესეთი ძველი კასეტა. მე ბევრი შემოგჩა. და არ ვიცი, რა მეთოდი გამოვიყენო იმისთვის, რომ მოусმინო და აი კაი საშუალება აღმოუჩენიათ და ამ კასეტების ადგილი ჩემი აზრით მუზეუმშია და უკვე წავიდა მაგას. უკვე გვიანია. მსოფლიო კულინარიაში კი უკვე საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა კრემ-სუპებმა. ეს არის სწრაფი, ადვილი, ძალიან გემრიელი კერძი. მე პირადად ძალიან მეყვარს, არ ვიცი. და ნოყიერიც მათ შორის. კი, რა თქმა უნდა, არ ვიცი, რამდენად გამოდგება საუზმედ, თუმცა უნდა ვისწავლოთ და უნდა ვიცოდეთ. გამოვიყენოთ ჩვენი ნება. სტაფილოს კრემ-სუპის მომზადება ლურჯი ყველით. გურმანიას სწრაფი რეცეპტი შეგვიძლია ვნახოთ. საკმაოდ მადის აღძრელად გამოიყურებოდა. ასე მარტივად და სწრაფად მზადდება კრემ-სუპის სტაფილოსგან. საუზმედაც ივარგებს დარწმუნებული ვარ. რეკლამა უნდა ვნახოთ ჩვენს ეთერში. როგორც უკვე გითხარით, ოქტომბრის თბილი და მზიანი დღე გველოდება წინ. უფრო დეტალურად მოდით გავიგოთ ამინდის პროგნოზი. ბათუმში მზიანი დღეა და 26 გრადუსამდე გათბება ჰაერი, მზიანი დღეა ზუგდიდშიც და 26 გრადუსი იქნება. რაც შეეხება სოხუმს, აქაც მზეა და 27 გრადუსი სითბო. მზიანი დღეა ფოთშიც, 26 გრადუსამდე გათბება ფოთში ჰაერი. ოზურგეთში 25 გრადუსი იქნება, ქუთაისში კი 28 გრადუსი სითბო. ონში 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ცხინვალში 23 გრადუსამდე, ახალციხეში კი 24 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა. ფაკურიანში 15 გრადუსი იქნება, ბორჯომში 24, თავში კი 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი. გორში 24 გრადუსი იქნება, რუსთავში 23, მესტიაში კი 20 გრადუსი სითბო. რაც შეეხება თბილის დღეს, თბილისში დღეს და ხვალ 20 გრადუსი იქნება სითბო, მზიანი დღეა, მზეა შაბათსაც და ჰაერი 22 გრადუსამდე მოიმატებს, 2 გრადუსით აიწევს შაბათისთვის. ცვალებადი მოღრუბლობა გვაქვს ვალუტის კურსში, რომელიც საქართველოს ეროვნულმა ბანკმა დააწესა. დღეს 1 ამერიკული დოლარი უკვე 2 ლარი და 68 თეთრი ღირს. 1 ევროს ფასი 3 ლარი და 10 თეთრია. 1 ბრიტანული გირვანკა სტერლინგი 3 ლარად და 52 თეთრად ფასობს. ხოლო 1 თურქული ლირის ფასი 47 თეთრი გახლავთ. 1 აზერბაიჯანული მანათი ლარი და 58 თეთრი ღირს, 10 უკრაინულ გრივნას 96 თეთრად შეიძენთ. 100 რუსული რუბლის ფასი 4 ლარი და 9 თეთრია, 1000 სომხური დრამისა 5 ლარი და 55 თეთრი, ხოლო 1 შვეიცარიული ფრანკი 2 ლარად და 70 თეთრად ფასობს. გადავიდეთ მე მგონი მსოფლიო ამბებზე, რომელშიც გამოერია, რომელშიც ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ჰანს ზიმერის ბრიტანულ ტურნეს, რომელსაც ის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად გამართავს. ეს ტურნე 2019 წელს დაიწყება და მის ფარგლებში შესრულდება ჰანს ზიმერის საკულტო ნაწარმოებები.
სხვათა შორის ახლა მაყურებელი კადრში ხედავს იმ მასტერკლასის კადრებს, რომელსაც ეგრეთ წოდებული პლატფორმა masterclass.com თავაზობს მომხმარებელს, ნებისმიერ შეუძლია გაიაროს ჰანზიმერის მასტერკლასი და დაეუფლოს, ასე ვთქვათ, ესეთი გენიალური კომპოზიტორის ცოდნას. არაჩვეულებრივი შანსია, მე მგონი ყველა მსურველი. და არც თუ ისე ძვირი ღირს, სხვათა შორის. ბრიტანელმა მუსიკოსმა, ჩემთვის საყვარელმა პოლ მაკარტნიმ კი სიმღერის Come On To Me ვიდეო რგოლი გაავრცელა. მუსიკოსმა კონკურსი გამოაცხადა, რომლის მონაწილეებმაც ხსენებულ კომპოზიციაზე კლიპები გადაიღეს. მაკარტნიმ კი ერთ-ერთი ნამუშევარი ჩანაწერის ოფიციალურ ვიდეოდ შეარჩია. ტრეკი მომღერლის ბოლო ალბომში Egypt Station არის წარმოდგენილი, რომელიც სექტემბერში გამოიცა. პოპულარული ინგლისური ჯგუფის Muse's frontman მეთიუ ბელამის ეგვიპტის პირამიდებზე კონცერტის გამართვას სურს. ამის შესახებ მან ბრიტანულ გამოცემასთან The Times-თან ისაუბრა. მალე ბენდი ახალ ალბომს გამოუშვებს, რიგით მერვე სტუდიური ჩანაწერი, სიმულაციური თეორია 9 ნოემბერს გამოვა. ჯგუფ Arctic Monkeys შესახებ კი მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი გავრცელდა. ფილმის რეჟისორი ბენ ჩაპელია. დოკუმენტური ნამუშევარი რეპეტიციებს და ტურნეებს ასახავს. ფილმის სახელწოდება What's Chick. ჟურნალი National Geographic მკითხველებს ახალ სოციალურ კამპანიაში მონაწილეობის მისაღებად იწვევს. პლანეტა თუ პლასტმასი, ასე ჰქვია კამპანიას, რომელიც პლანეტის მოვლისა და ბუნების გაფრთხილების მიმართულებით ცნობადობის ამაღლებას ემსახურება. მკითხველებმა კამპანიის ფარგლებში თავადვე უნდა აღწერონ, თუ რას ფიქრობენ ჩვენი პლანეტის დაბინძურების შესახებ და როგორ წარმოუდგენიათ ამ პრობლემის მოგვარების გზები. მართლაც რასაოცრად ლამაზია ეს ჩვენი პლანეტა და როგორ ვაბინძურებთ ადამიანები. მე ბოლო დროს შევეცდები, რომ აღარ დავაბინძურო, მათ შემდეგ რაც ნინი იმნაიშვილის სიუჟეტებს უყურებ ხოლმე და მის სტუმრებს უსმენ. ყოველ 4 შაბათს შევახსენოთ მაყურებელსაც, ჩვენ ეკოლოგიაზე ვსაუბრობთ. და გერმანელი ფოტოგრაფის, ძალიან საინტერესო ფოტოგრაფის მარსელ ვან ოსტენის შესახებ მინდა გითხრათ. მან ველურ ბუნებაში გადაღებული ფოტოპროექტებისთვის ბუნების ამსახველი ფოტოების საერთაშორისო კონკურსზე წლის ფოტოგრაფის წოდება მიიღო. ვან ოსტენის ნამუშევრები ექსტრემალური მიდგომებით გამოირჩევა. ის ხშირად საკუთარი სიცოცხლის ფასად ველურ ბუნებაში უნიკალურ მომენტებს აღბეჭდავს საკუთარ ფოტოებში. გაგრძელებასავით გამოვიდა წინა თემის. მკვლევარებმა დაადგინეს, რომ ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი მუსიკალური კომპოზიციები ადამიანებს კონცენტრაციის უნარის გაუმჯობესებაში ეხმარება. აღსანიშნავია, რომ დღესდღეობით ძალიან ბევრი ონლაინ პლატფორმა არსებობს, სადაც მომხმარებელს მსგავსი კომპოზიციების ონლაინ რეჟიმში მოსმენა შეუძლიათ. ასე რომ თუ კი გაქვთ პრობლემა კონცენტრაციასთან, შეგიძლიათ ესწვიოთ ამ პლატფორმებს და მოусმინოთ ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილ მუსიკალურ კომპოზიციებს. ჰოგვორტსის სწავლაზე მე პირადად ძალიან ბევრჯერ მიოცნებია და ალბათ ჰარი პოტერის სამყაროში მოხვედრაზეც. რა თქმა უნდა და ყველა ადამიანს ვისაც ჰარი პოტერის წაუკითხავს ან უნახავს, ალბათ მარტო არ ვარ და ბევრ მათგანს
უოცნებია ჰოგვორტსში მოხვედრაზე. უნდა გაგახაროთ და გითხრათ, რომ ეს ოცნება საერთოდაც არ არის აუხთენელი, თურმე პოლონეთში არსებობს მაგიის სკოლა. ის მე-14 საუკუნის სასახლეშია განთავსებული და მსურველებს 4 დღიან პროგრამაზე იწვევს. სიამოვნებით წავიდოდი, გავერთობოდი, ცხადია სასწავლო კურსს ერთგვარი გასართობი დატვირთვა აქვს, ხოლო რეალური ვიზუალური ეფექტის მისაღებად მოსწავლეები უსაფრთხო ქიმიურ საშუალებებს იყენებდნენ. აი, მაგიური ამბები ხდება თურმე პოლონეთში. ძალიან ბევრი სტუმარი ყავს, დარწმუნებული ვარ ამ ციხე-კოშკს. მე-14 საუკუნის კოშკია, მე მგონი ახსენე კიდეც კი ბატონო. ალბათ მაყურებელს ახსოვს, რომ წინა ხნის წინ ჩვენ ვისაუბრეთ მასწავლებლის ეროვნულ ჯილდოზე, რომელიც უკვე ჩატარდა და გამარჯვებული მასწავლებელიც უკვე გამოვლენილია. ეს ჯილდო დაწესდა 2017 წელს და მისი ინიციატორები არიან განათლება ყველასთვის საქართველო, მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი და საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო. ახლა ჩვენ სტუდიაში უკვე 2 სტუმარი ყავს, მათ შორის არის გამარჯვებული მასწავლებელი, ეროვნული ჯილდოს მფლობელი ბატონი მანანა კაპეტივაძე, რომელიც გახლავთ ბაღდათის მეორე საჯარო სკოლის მასწავლებელი, ინგლისურ და რუსულ ენებს ასწავლის ის და ასევე კოალიცია განათლება ყველასთვის საქართველოს თავმჯდომარე ირინა ხანთაძე. მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ ქალბატონო მანანა, ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ჯილდოა. და ასევე გილოცავთ, რომ ასეთი მნიშვნელოვანი ინიციატივა წამოიწყეთ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ძალიან დიდი мотиваცია ქართველი პედაგოგებისთვის. როგორი გრძნობაა, რომ ხართ მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი, რაღაც თვალსაზრისით ნომერ 1 მასწავლებელი საქართველოში. დიდი მადლობა მოწვევისთვის, უპირველეს ყოვლისა. მინდა გითხრათ, რომ ეს მართლაც რაღაც ამაღლებული გრძნობაა და ძალიან საპასუხისმგებლო კიდევ ამავდროულად. ნამდვილად არ მოველოდი, მინდა გითხრათ ასეთ გამარჯვებას. ჩემთვის ათეულში მოხვედრა უკვე იყო ძალიან დიდი გამარჯვება, მაგრამ მოხდა ისე, რომ თავიცი დაფასდა ჩემი შრომა და ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან გახარებული ვარ. თქვენ შრომას კიდევ მიუბრუნდებით, რა თქმა უნდა, აუცილებლად. კაპიტანი ირინა, რა კრიტერიუმებით შეირჩა გამარჯვებული მასწავლებელი? ზოგადად ჟიურიმ რა მიმართულებით იმუშავა? რას მიაქცია ყურადღება? კრიტერიუმებთან დაკავშირებით ჩვენ რამდენიმე საკვანძო კრიტერიუმი გვაქვს, რომელიც არის მთავარი, ესე ვთქვათ, წამყვანი შეფასებისას აპლიკანტების. ერთი, ესე ვთქვათ, ჯგუფი კრიტერიუმების ეხება თვითონ პედაგოგიურ საქმიანობას, მასწავლებლის რამდენად იგი შედეგებს გადის, სასწავლო შედეგებზე მოსწავლეებთან და რამდენად მრავალფეროვანია მისი პედაგოგიური პრაქტიკა. მეორე ჯგუფი, ესე ვთქვათ, შეფასების კრიტერიუმების ეხება თუ როგორ უწყობს ის ხელს პროფესიის განვითარებას, ანუ არა მხოლოდ კარგი მასწავლებელია თავად, არამედ თვითონ შეაქვს გარკვეული წვლილი პროფესიის განვითარებაში და მესამე ჯგუფი შეიძლება ვთქვათ, თვითონ რამდენად აქტიური, ესე ვთქვათ, მოქალაქეა და არის კარგი როლური მოდელი მისი მოსწავლეებისთვის, კოლეგებისთვის, საზოგადოებისთვის. თქვენ მინდა გკითხოთ, საკმაოდ რთული პროფესია აირჩიეთ, ხო? მასწავლებლობა საკმაოდ რთულია. რა გზა გაიარეთ იქამდე, რომ მოგვიყვეთ თქვენი მოკლე ბიოგრაფია, სანამ აი ამ ჯილდომდე მოხვიდოდით? სულ მიყვარდა მასწავლებლებანაც თამაში პატარა რომ ვიყავი და მე-5 კლასში, როგორც კი პირველი ინგლისურის გაკვეთილი ჩაგვიტარეს, ეგრევე უკვე ვიცოდი, რომ მე მინდოდა ყოფილიყავი ინგლისური ენის მასწავლებელი და არა სხვა რაღაც ისეთი. აქედან დაწყებული სკოლის დროსაც ჩუმად სწავლობდი უნივერსიტეტში ქუთაისში იყო ესეთი ინგლისურის კურსები და მარტო ერთი ვიყავი მოსწავლე სკოლის, რომელიც დავდიოდი და იქაც სწავლობდი. შემდეგ უნივერსიტეტი დავამთავრე რუსეთშივე ვიმუშავე 1 წელი და რომ დაბრუნდი საქართველოში, ბაღდათის სოფლის სხვადასხვა საჯარო სკოლებში ვიმუშავე. აქედან მე 2001 წელს პირველი ამერიკელი მოხალისე მყავდა მშვიდობის კორპუსის მოხალისე და აქედან დაიწყო, ასე ვთქვათ, ჩემი უფრო ესეთი პედაგოგიური მოღვაწეობა, ძალიან აქტიური, ბევრი რამ ვისწავლე მოხალისისგან. ანუ რაღაც საკომუნიკაციო მეთოდებს ასწავლიდნენ და უფრო, ასე ვთქვათ, იმაში
გავთვითცნობიერდი და იქიდან მოყოლებული სულ ვცდილობ რომ აქტიური ვიყო, გაკვეთილებით საინტერესო და აქტიური იყოს, უამრავი აქტივობებს გეგმავ, ისეც რომ ბავშვებს უხარიათ გაკვეთილზე მოსვლა და არ არის ესეთი შაბლონური გაკვეთილი, მარტო წერა, კითხვა. ესე მოვედით აქამდე. ალბათ განსაკუთრებული ურთიერთობა გაქვთ ხო მოსწავლეებთან. როგორ მიიღეს ეს თქვენი გამარჯვება მაინტერესებს და რამდენი არიან დღეს თქვენი მოსწავლეები? ძალიან, არ ვიცი, გახარებულები იყვნენ მარტო ათეულში რომ მოხვდი, ისეთი სიურპრიზი მომიწყეს და გამიკეთეს. არ ვიცი მთელმა საქართველოს ნახა მგონი ეს ვიდეო. გარდა სკოლისა, მე კიდე ინოვაციების ცენტრში მუშაობ ბაღდადში და იქ ჩამოვაყალიბეთ ასეთი მედია პროექტი, რომელსაც ქვია Generation Z, ანუ ახალი თაობა ციფრული. აქ ბავშვები მოდიან და სწავლობენ ჟურნალისტიკას, ყავს ჯგუფი ბავშვების, რომლებიც იღებენ რაღაც სიუჟეტებს, ამონტაჟებენ, იწერენ და აი ამ ბავშვებმა თვითონ მომიწყეს სიურპრიზი, რომ გაიგეს, რომ ათეულში მოვხვდი. ესეთი ჩაუწერიათ ჩემი ამერიკელი მოხალისებისთან ერთად მუშაობდი 2 წელი. იქედან მოლოცვით, თანაც ქართულად მოლოცვით, ჩემი დირექტორი, ბავშვები თვითონ და ეს რომ შემიყვანეს ამ ოთახში ტორტი, ფეერვერკები რაღაც და ეს ძალიან სასიამოვნო და ძალიან სახალისო იყო, რომ არ ველოდებოდი უბრალოდ და ძალიან სამაუწყებელი ამბავია. ქალბატონო მანელა, თქვენ პრინციპში ეს ჯილდო მიიღეთ, იმიტომ რომ განსხვავებული პედაგოგი ბრძანდებით. აი ამ ჯილდოს შემდეგ კიდევ რა შეიცვლება თქვენი როგორც მასწავლებლის ცხოვრებაში? რა ნაბიჯებს გადადგამთ ახალს? გავაგრძელებ რა თქმა უნდა ისე მუშაობას, როგორც მუშაობდი დღემდე. გარდა ამისა, მუშაობთ ახალ პროექტებზე კიდევ ამერიკელ მასწავლებელთან ერთად და კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენი ათეული და შარშანდელი ათეული, მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს ათეული, ჩვენ შევქმნით ათეულთა კლუბი და გვაქვს რაღაც ღონისძიებები დაგეგმილი და გვინდა რომ ერთობლივად რაღაც ისეთი საქმეები გავაკეთოთ, რაც ხელს შეუწყობს მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაციას და რაღაც განვითარებას და ბევრ რაღაცას. პრინციპში, როგორც მე წარმომიდგენი, ალბათ მასწავლებლის ჯილდოს ერთ-ერთი მიზანიც ის არის, რომ კომუნიკაცია შედგეს, ასე ვთქვათ, ქართულ მასწავლებლებს, საქართველოში მოღვაწე მასწავლებლებს შორის. თუ დაიწყო მომავალი წლისთვის მზადება და რაიმე ცვლილება ხო არ იქნება ჯილდოში? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. კარგი შესაძლებლობაა ახლა ეთერში ამის თაობაზე ვისაუბრო. როგორ უნდა მიიღონ მონაწილეობა, როგორ ჩაერთონ ამ ყველაფერში, ალბათ მნიშვნელოვანია თითოეულ მასწავლებლეს. ჩვენ სამზადისი უკვე დავიწყეთ, ძალიან აქტიურ ფაზაში მალე გადავა, მომდევნო წლის ჯილდოს სამზადისი და უკვე 2019 წლის დასაწყისში დაიწყება ახალი კონკურსი, ასე რომ მოუწოდებ მასწავლებლებს, რომ მიადევნონ თვალყური და აქტიურად ჩაერთონ კონკურსში. ცვლილებები, გარკვეული ცვლილებები იგეგმება და ერთი, ესე ვთქვათ, ყველაზე მსხვილი ცვლილება იქნება, რომ წელს ჩვენ ასევე გვექნება ეგრეთ წოდებული ნომინაციის ფაზა და თუ გასულ წელს მხოლოდ სკოლას შეეძლო კონკურსანტის ნომინაცია, თუმცა ასევე გქონდა თვით ნომინაცია, წელს უკვე კონკურსზე წარდგენა შესაძლებელი იქნება მასწავლებლის ნებისმიერი ჯგუფის მიერ. სხვა შორის საინტერესო იქნება თუ კი მოსწავლეები წარადგენენ, იმიტომ რომ პირველი შემფასებელი ალბათ მასწავლებლის მაინც მოსწავლეა. და გვინდა რომ წავახალისოთ არა მხოლოდ თავად მასწავლებლები, არამედ მოსწავლეები, მშობლები, სკოლის ადმინისტრაცია, ყველა სხვა დაინტერესებული ადამიანები, რომ მათ ირგვლივ თუ იციან კარგი მასწავლებლები, რომლებსაც ფიქრობენ, რომ რომლებიც უნდა ჩაერთონ ამ კონკურსში, გაუკეთონ ნომინაცია. ბუნებრივია, რომ ძალიან დიდი სტიმულია ეს ყველაფერი მასწავლებლებისთვის. აი, როგორ ფიქრობთ, რა შეიცვალა მათთვის? მართლაც გაუჩნდათ უკვე მეტი мотиваცია? მაგის დაბეჭდებით თქმა გამიჭირდება, ჯერ მეორე წელია ეს კონკურსი მიმდინარეობს, მაგრამ თუ ვიმსჯელებთ იმ უკავშირით, რომელიც ჩვენამდე მოდის მასწავლებლების მხრიდან, ვფიქრობ, რომ ამ პროექტმა გარკვეული წვლილი, ასე ვთქვათ, პროფესიის იმიჯის გაზრდაში უკვე შეიტანა და იმედი გვაქვს, რომ
ასე აქტიურად გავაგრძელებ. ის საინტერესოა სტატისტიკა, რამდენი სკოლა ჩაერთო, ანუ რამდენმა სკოლამ წარადგინა მასწავლებლები? წარდგენა ჩვენ პირველ წელს არ გქონდა, იყო მხოლოდ თვითწარდგენა. მეორე წელს ამ შესაძლებლობით 25-მა სკოლამ ისარგებლა, დანარჩენი აპლიკანტები ყველა თვითწარდგენილები იყვნენ და იმედი გვაქვს, რომ წელს გაცილებით მეტი იქნება. ასეც იქნება ნამდვილად, რადგან მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია არსებობდეს ეს ჯილდო. გილოცავთ კიდევ ერთხელ, ასევე ულოცავ ბაღდათის მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებს, თქვენ ნამდვილად შეგიძლიათ რომ იამაყოთ თქვენი პედაგოგით. ასევე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი თქვენს კოალიციას იმისთვის, რომ აი ესე აქტიურად ეწევა მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაციას. ახლა კი უნდა დაგემშვიდობოთ. ვაგრძელებთ უკვე სპორტის მეორე გამოშვებით ახალ დღეს და პირველ რიგში ვსაუბრობთ ისევ და ისევ კალაბურზე, მე მაყურებელს დავაპირდი, რომ ვაჩვენებდი კადრებს დღევანდელი დილის თამაშიდან NBA-ში დეტროიტ პისტონსმა გახსნა ახალი სეზონი ბრუკლინ ნეტსთან საშინაო მატჩით და სადაც პაჩულიას სოლიდური სათამაშო ძროც მიეცა ამ შეხვედრაში, სწორედ პაჩულიას ჰაილაითებს ვნახავთ. ახლა მან 15 წუთში დაახლოებით აი ესეთი სტატისტიკა შეაგროვა, 6 გოლა, 7 მოხსნა, 4 პასი, 2 ჩაჭრა, 1 დაფარება. არ არის ცუდი პირველი შეხვედრისთვის, პაჩულია ახლა ეცნობა თავის პარტნიორებს. 6 შეისწავლა მან თამაშიდან 2 ორქულიანი ჩააგდო და ასევე 2-დან 2 საჯარიმო გამოიყენა და ასთავარია დეტროიტმა მოგებით გახსნა ახალი სეზონი. მან საკმაოდ დაძაბულ ბრძოლაში 103-100 დაამარცხა ბრუკლინი საკუთარ მოედანზე. თითქმის მთელი მატჩის განმავლობაში წინ იყო დეტროიტი, განსაკუთრებით მეორე ტაიმში იყო მისი უპირატესობა შესამჩნევი, მაგრამ ბოლოსკენ ბრუკლინმა შეძლო და დაეწია მეტოქეს და ბოლო წამები აღმოჩნდა ძალიან დაძაბული ამ შეხვედრაში, თუმცა დეტროიტმა შეძლო გამარჯვების მოპოვება. პაჩულიას სათადარიგო ცენტრის როლი აქვს თავის ახალ კლუბში, ის ცვლის ანდრე დრამონდს, რომელმაც დღეს ჩვეული ორმაგი დუბლი შეასრულა. ეს კი კულმინაცია შეხვედრისა, როცა მოიგერია დეტროიტმა მეტოქის შეტევა, შემდეგ ბრუკლინმა ჯარიმები აიღო, ეს ორივე ჯარიმა დეტროიტმა გამოიყენა და როგორც გითხარით 103-100 მოიგო. დღესდილით ზაზაფაჩულიას თამაში მართლაც გამორჩეული იყო, მაგრამ კიდევ უფრო კარგად გამოიყურებოდნენ სხვა ქართველი კალათბურთელები უკვე ევროტურნირებზე. დავიწყოთ ევროლიგით და თორნიკე შეგიძლიათი, რომელიც ბასკონია საკუთარ მოედანზე ეთამაშებოდა ევროლიგის რეგულარული სეზონის მეორე ტურში საბერძნეთის ერთ-ერთ საუკეთესო გუნდს ოლიმპიაკოს. სამწუხაროდ დამარცხდა ბასკონია 80-85, აგებდა მთელი მატჩის განმავლობაში, ერთხელ ჩამორჩა მეტოქის 18 ქულით, ბოლოსკენ დაეწია, მაგრამ მოგება ვერ შეძლო. თუმცა თორნიკე შეგელია იყო ერთ-ერთი გამორჩეული მთლიანად მატჩში, თავის გუნდში ყველაზე შედეგიანი. მან 25 წუთსა და 46 წამში 21 გოლა, 4 მოხსნა, 1 პასი და 1 ჩაჭრა მიითვალა და განაცხადებს ის პრეტენზიას იმისთვის, რომ მოხვდეს ტურის სიმბოლურ ნაკრებში, თუმცა კიდევ ერთხელ გამიმეორეთ, ბასკონიამ დათმო შეხვედრა 80-85. სამაგიეროდ მოიგო თავისი მატჩი მეორე რანგით მეორე საკლუბო ტურნირზე ევროთასზე უნიკახამ, ესპანეთის უნიკახამ სტუმრად მონტენეგროში დაამარცხა მან მორნარი და ამ გამარჯვების მთავარი შემოქმედი, ეს თამამად შეიძლება ითქვას, იყო ქართველი ცენტრი გიორგი შერმადინი, რომლის ანგარიშში ამ შეხვედრაში 21 წუთსა და 30 წამში იყო 26 გოლა, 7 მოხსნა, 2 პასი, 1 დაფარება, 14-დან 11 ორქულიანი შანგდება მოახერხა შერმადინმა და მისი მარკმენდელის კოეფიციენტი იყო 34 გოლა, 34 ბალი და წესი და რიგით უნდა გახდეს ტურის საუკეთესო მოთამაშე, ტურის MVP ქართველი კალათბურთელი. შეხვედრა უნიკახამ მოიგო 96-ით 85 და ახლა ის 2 მოგებით ერთ-ერთი ლიდერია თავის ქვეჯგუფში. შემდეგ შეხვედრას ის საკუთარ მოედანზე მეოთხე ტურში რუსეთის უნიქსის წინააღმდეგ ჩაატარებს. და ბოლოს მინდა შეგახედოთ სუმოს სამზარეულოში, ძალიან საინტერესო ვიდეო გავრცელდა, საინტერესო მართლაც კი ბატონო სამზარეულოში. ანუ როგორ ემზადებიან სუმოისტები, მათ სტუმრობდნენ ცნობილი მოტომობოლები, მოტოგრან-პრის წარმომადგენლები, ესენი არიან ტაკაკი ნაკაჯამი, მორბიდელი და ხორხე მარტინი. ჯერი ვარჯიშეს, შენზე არ ყოფილა თავისი ლირიკით, სხვადასხვა სამჯერად და შემდეგ უკვე მოინდომეს რატომღაც აი ამ ჩადეწონიან მოტომობოლებმა გაჯიბრება ახალგაზრდა სუმოისტებთან, მაგრამ აი როგორც დამთავრდა მათი შერკინება, თავადაც ხედავთ, ვერც ერთი, რა თქმა უნდა, ვერ გაუმკლავდა სუმოის. ბოლოს სამივემ ერთდროულად სადა, ერთი სუმოისტის აი ამ ხალიჩიდან გაყვანა აი ეს ეპიზოდი, მაგრამ აქაც ვერაფერს გახდენდა. საერთოდ მოტომობოლები მათი საქმე არიან, მათი საქმე ეს არ არის, კი ბატონო, გეთანხმები და დამტკიცდა კიდეც რომ ეს მათი საქმე არ არის. ისინი ხვალ ჩაებმებიან იაპონიის გრან-პრიში და ეს სტუმრობა სწორედ ამას ემსახურებოდა. ჩვენიერია.
ჩვენიერია. მადლობა ესეთი ყოვლის მომწვევი. ხოლო საინტერესო მე მგონი მესამე გამოშვება გვექნება, იმიტომ რომ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი იქნება ჩვენი სტუმარი და ჩვენ ბოლო დროინდელ გამარჯვებებზე ვისაუბრებთ. საზეიმო თემაზე ვისაუბრებთ. საზეიმო თემაზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა. ველოდებით სულ მოუთმელად, მანამდე კი ლაუდსპიქერს უნდა მოусმინოთ, სპეციალურად ახალი დღისთვის გადაიღეს ვიდეო რგოლი. მოусმინოთ აკუსტიკის მუსიკალური საჩუქარი ახალი დღის მაყურებლისთვის. The color of your soul the color of your soul defines your life.
კლიპის პრეზენტაციას დაგვირდით და რა თქმა უნდა შევასრულებთ ჩვენს პირობას. ჩვენი სტუმარია თეა შენგელაია, Hiller Twins-ის ერთ-ერთი სოლისტი, მუსიკოსი. დილამშვიდობის, თქვენ გადაიღეთ ახალი კლიპი, ეს რიგით მეორე კლიპია და პირველ რიგში კლიპზე ვისაუბროთ და ამ სიმღერაზე. დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. ეს კლიპი გადავიღეთ საქართველოში, ანუ ჩვენი მეგობარია, რომელიც არის ილუსტრატორი, საკმაოდ ცნობილი, მარია მარგიშვილი და ანიმაციური კლიპია. ანიმაციური კლიპია და ჩვენ შევთავაზეთ, რომ გაეკეთებინა ანიმაციური კლიპი. მისთვის პირველი არის მუსიკალური ანიმაციური კლიპის გაკეთება და როგორც ჩანს, კარგად გამოუვიდა, ბევრისგან ძალიან კარგი გამოხმაურება მივიღეთ და ძალიან მოხარულები ვართ, რომ კარგი ესეთი საინტერესო, გვინდოდა რომ საინტერესო გამოსულიყო, იმიტომ რომ თვითონ ტექსტიც არის ესეთი მეტაფორიული და ალეგორიული ბერდმენი ქვია. მაყურებელს დაუპირდეთ კი არა და გავაფრთხილოთ, რომ აუცილებლად ნახავენ ისინი კლიპს. რა თქმა უნდა, სატელევიზიო პრემიერა მოხდება სულ ცოტა ხანში. ჩვენს ეთერში ეს თქვენი პირველი კლიპი არ არის, მეორე კლიპი. ეს არის მეორე კლიპი. პირველი კლიპი გადავიღეთ ლონდონში, იქ სწავლის პერიოდში, რამოდენიმე თვის უკან. პირველი კლიპი იყო ჩვენს ერთ-ერთ სიმღერაზე, რომელიც არის ალბომში შესული, ასევე ინსტინქტი. და ესეც არის ალბომში შესული, Birdman-იც ასევე არის ალბომში შესული. თქვენს პირველ ალბომში. მეორე ალბომი ჯერ არ გამოსულა, როგორც იცით, მეორე ალბომზე მოგვიანებით ვისაუბროთ უფრო დეტალურად. მე მგონი მაყურებელს უკვე დააინტერესა თქვენი ბიოგრაფიის შესახებ, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ მღერით, სხვათა შორის ღირსშესანიშნავი მომენტია პირველი არხის მაყურებლებო. ჩვენ ახლა გვერდგვირის ადამიანი, ვინც თამაშობს, მონაწილეობას იღებს ვარსკვლავური ომების მე-7 ეპიზოდში. მე არ ვიცოდი თუ არ მეგონა თუ ოდესმე ესეთი პატივი მერგებოდა. გილოცავთ, ეს არის ძალიან დიდი წარმატება. ანუ მღერით კიდეც სამსახიობო ასპარეზეც ხართ. ძირითადი პროფესია რა არის თქვენი და როგორ მოხვდით აი აქ ხელოვნებაში? ძირითადი დავამთავრეთ სამედიცინო ვართ ექიმები პროფესიით. მოდით განვუმარტოთ მაყურებელს, რომ თქვენ დასთან ერთად შექმნით ჯგუფი, ხართ ტყუპები და Hiller Twins ქვია თქვენი ჯგუფი. ესეც ალბათ პროფესიიდან გამომდინარე, ხო? კურნალი ტყუპები. დიახ, პროფესიასთან გამომდინარე, იმიტომ რომ არის რაღაც დონეზე მუსიკა კურნავს, ასე ვთქვათ, მუსიკა არის აქვს თერაპიული ეფექტი ადამიანებს. მაცოცხლებელი ძალა. დიახ, ჩვენ ამას გვჯერათ და შესაბამისად დავარქვით მკურნალი ტყუპები. აი, როდიდან ხართ გატაცებული მუსიკით, ეს ექიმი გოგონები და ბავშვობიდან ჩვენ 8 წლის ასაკიდან სულ წერდით, ვიწერდით, კასეტები იყო მაშინ ჩვენს ხმას, სიმღერებს ცეკვავდით და ასე შემდეგ. ანუ სულ ბავშვობიდან იყო ეგ და პარალელურად მღეროდით. თქვენ თვითონ წერთ მუსიკას და ტექსტსაც. აი, როგორ ხდება ერთობლივად ეს პროცესი საინტერესოა? რა თქმა უნდა, მუზაზეა დამოკიდებული, ანუ ორივეს ერთდროულად უნდა გეწვიოთ მუზა თუ როგორ? როცა ცალ-ცალკე ვართ, ეხლა ჩემი და არის ემირატებში, იქ წერს თვითონ, მე ცალკე ვწერ, ვუგზავნით voice-mail-ებს და ასე ერთობლივად ხდება ხოლმე და ჩემი და უკრავს ინსტრუმენტებზე და ერთად რაღაცა ესე მოგვივა მუზა და აწყობთ სიმღერას. ვარსკვლავურ ომებზე უნდა გკითხოთ, ანუ აქედან ისე ვერ დავიშლებით, როგორ მოხდით ამ ეპიზოდში? ეს იყო კასტინგის მეშვეობით. ჩვენ გვიყვარს ბევრ სფეროში გამოვცადოთ ბედი და შესაბამისად თუ არის შესაძლებლობა, ყოველთვის ვიყენებთ ამ შესაძლებლობას და საიმიროებში იქ იყო ამის შესაძლებლობა, რომ კასტინგებზე მოვხვედროდით და გადაღებები იქაც მიმდინარეობდა. იქაც მიმდინარეობდა გადაღებები, ძალიან ბევრჯერ ჩამოსვლა ჰოლივუდის production იქ საიმიროებში და შესაბამისად ვიცოდით, რომ იქნებოდა კასტინგი, დაგვიძახეს კასტინგზე და კასტინგის შემდგომ ორ კვირაში დაგვიკავშირდნენ. რამდენიმე ეტაპიან კასტინგზეა საუბარი? არა, ერთი კასტინგი ჩატარდა და მე და ჩემი ტყუპი სალი ვიყავით ერთად და ესე ამას გაგრძელება ექნება გაგრძელება თუ ესე ინტერესი დაიკმაყოფილეთ მე გულისხმობ ზოგადად სამსახიობო კარიერას? არ ვიცი, თუ იქნება რამე საინტერესო შემოთავაზება და დავაინტერესდებით, იქნება კასტინგები საქართველოშიც, ესეთი
მაშინ დიდი სიამოვნებით მივიღებთ მონაწილეობას. თქვენ სამომავლო გეგმებზეც მინდა გკითხოთ, ვიცი რომ მეორე ალბომზე მუშაობთ ახლა. ახლა მეორე ალბომზე ახლა ვუშვებთ ახალ სინგლს, ერთ სიმღერას ვიწერთ საქართველოში უკვე ჩავიწერეთ ერთი სიმღერა და შემდგომ ამ სინგლს რო გამოვშვებთ, მე ალბომზე ვფიქრობთ. მომდევნო კლიპის გადაღებასაც ხო არა? აუცილებლად იქნება მეორე ალბომიდან, ანუ სიმღერები მეორე ალბომიდან, უკვე პირველი ალბომიდან სიმღერებზე გავაკეთეთ კლიპი და აღარ გვინდა მეტი. მომდევნო ალბომზე აუცილებლად გავაკეთებთ. ჩვენ ახლა უნდა ვნახოთ კლიპი სულ მალე. მანამდე მინდა გითხოს ემის შესახებაც. Grammy Awards-ის Grammy Awards-ის შესარჩევ ტურში მოვხდით. ამ სიმღერით, სწორედ, რომლის კლიპის პრემიერასაც დიახ, Birdman-ი მოხდა Grammy Awards-ის შესარჩევ ტურში, როგორც საუკეთესო ახალი სიმღერა. და სამწუხაროდ ნომინირებული არ ვიყავით, არ აღმოჩნდით, მაგრამ ისეთ დიდი წარმატებაა, ვფიქრობ. დიახ, ჩვენმა პროდიუსერმა შეიტანა განცხადება და მოეწონათ და ესე შესარჩევ ტურში მოხდა. ნომინაციები წინ არის, რაც მთავარია, ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ. უჩვეულოდ საინტერესო სტუმარი გყავდა დღეს ეთერში, ახლა კი უნდა ვნახოთ კლიპი. Bird, you flew away in midsummer rain. I'll be singing words untold. I'll be singing words untold to be თორე ყველაფერი კარგად დასრულდა საბოლოოდ. შესანიშნავად ძალიან ლამაზი კლიპი ვნახეთ, ძალიან სასიამოვნო სიმღერა მოვისმინეთ. სხვა შორის კლიპი იყო აი ისეთი, რაღაც განწყობას გიქმნის, განსაკუთრებული და სახასიათო. და შინაარსობრივადაც ძალიან დატვირთული მარადიულ თემებზე. ჩვენ ხელოვნების სფეროს დიდად არ მოვშორდებით, კი არა და საერთოდ არ მოვშორდებით და გაცნობებთ, რომ ლანა ღოღობერიძემ 90 წლის იუბილე აღნიშნა. ის თეატრისა და კინოს თეატრალურ უნივერსიტეტში მივიდა სტუდენტებთან შეხვედრაზე და მათთან ისაუბრა თანამედროვე ქართული კინოს პრობლემატიკაზე და ასევე ლიტერატურაზე სხვათა შორის. მარიამ ფირცხალოვამ მოამზადა საინტერესო სიუჟეტი ამასთან დაკავშირებით, მოდით ვნახოთ.
მხატვრობა, ხელოვნების ის სფეროებია, რომლებშიც ლანა ღოღობერიძე უკვე წლებია მუშაობს. როცა აყვავდა ნუში ერთი ცის ქვეშ რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე მევხედავ მზეს და კიდევ მრავალი ფილმის რეჟისორს 90 წელი შეუსრულდა. რეჟისორთან შეხვედრა შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში გაიმართა. ლანა დაიწყო იმ პრობლემებზე საუბარი ძალიან ადრე, რაც ეხლა არის აქტუალური და მნიშვნელოვანი. ქალის როლი საზოგადოებაში პირველმა კინოში, საბჭოთა კავშირში, სწორედ ლანამ წამოჭრა. ლანა ღოღობერიძე ერთ-ერთი იყო იმ ადამიანებს შორის, ვინც აქტიურად იბრძოდა, რომ იმდროინდელ თეატრის ინსტიტუტს კინოს მიმართულება დამატებოდა. რეჟისორი რამდენიმე წლის განმავლობაში თეატრალური უნივერსიტეტის კინოს სარეჟისორო სახელოსნოში ლექტორადაც მუშაობდა. ორი ადამიანის ურთიერთობა ყოველთვის არის ორმხრივი პროცესი. ასევეა პედაგოგი და სტუდენტი. თუ ამას ასე არ აღიქვა, მაშინ არ არის საინტერესო შენთან ურთიერთობა ახალგაზრდებისთვის და ეს მართლა მაინტერესებდა ყოველთვის. წინათაც დღესაც, როგორია დღევანდელი თაობა, ახალგაზრდა თაობა, მართლა ძალიან საინტერესოა. მინდვრის ყვავილები ასე ჰქვია ფილმს, რომელზე მუშაობაც რეჟისორმა ახლახან დაასრულა. გადაღებისა და მონტაჟის პროცესი დასრულებულია. ფილმის მუსიკალურ მხარეზე კომპოზიტორმა გია ხანჩელმა იმუშავა. ჩემი დღევანდელი ფიქრების, გრძნობების, ემოციების, ამის გამომხატველი თავარი გმირი არის ასაკოვანი ქალი. მისი წარსულიც ფიგურირებს ფილმში. ჩვენი საბჭოთა წარსული, დღევანდელობა, თანამედროვეობა, როგორ აღვიქვამთ ამ წარსულს, შეგვიძლიათ რომ მოვერიოთ მას, როგორ უნდა იყოს დღევანდელობის წევრი მართლა, თუ შეიძლება ასე ითქვას. რეჟისორმა სტუდენტებთან ერთად არაერთი თემა განიხილა: საბჭოთა სინამდვილე, ქართული კინო, თანამედროვე კინოს პრობლემები, ლიტერატურა და ასე შემდეგ. შეხვედრა თეატრმცოდნე ნიკოლოზ წულუკიძის ორგანიზებით გაიმართა. ქალბატონი ლანას დამოკიდებულება მოვლენებისადმი, აი ეს რაც ხდება ჩვენს იმდენად თანამედროვეა, იმდენად ევროპულია, იმდენად ღრმა არის და ფილოსოფიური, რომ სწორედ ლანა მინდოდა რომ შეხვედროდა სტუდენტებს და მისგან გაეგოთ ხელოვნებაში როგორ უნდა იცხოვრონ. შეხვედრის ბოლოს რეჟისორმა პოეზიის საკუთარი თარგმანები წაიკითხა. წვიმამ და ქარმა დარვიეს ჩემი წყალყოფი და დამრჩა ბაღი ნაყოფის და ხილის გარეშე. პირველი არხის ეთერში ახალი დღე გრძელდება და ჩვენ ეთერში ბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით და კიდევ უფრო საინტერესო სტუმრებით. მოგეხსენებათ, საქართველოს როგორც ძალიან დიდი ისტორიისა და ტრადიციების მქონე ქვეყნის პოპულარიზაცია მსოფლიოს მასშტაბით არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამ მიზნით გამოიცა ორენოვანი წიგნი, ორენოვანი სახელმძღვანელო ქართულ ნორვეგიულ ენაზე, მას ქვია ჩვენთან საქართველოში. დღეს ხდება მისი სატელევიზიო პრეზენტაცია, აი ესეთი შესანიშნავი გამოცემა, ძალიან მაღალი პოლიგრაფიით და შიგ თავსი გაცილებით უფრო საინტერესოა კიდევ. სატელევიზიო პრემიერა გვაქვს აი ახლა ახალი დღის ეთერში, ხოლო ასევე 7 საათზე დღეს გაიმართება მწერალთა სახლში, უკვე ძირითადი პრეზენტაცია, ასე რომ მე მგონი მსურველებსაც შეუძლიათ რომ დაესწრონ. 4 სტუმარი გვეყოლება ჩვენ, მათ შორის არიან წიგნის ავტორი მანა ნაზარიძე, სკანდინავიის კათედრის ლექტორი ქალბატონი თამარ კვიჟინაძე, პროფესორი, ნორვეგიული თარგმანის რედაქტორი იუსტაინ ბორტნესი და საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ნორვეგიის სამეფოში 2012-2017 წლებში ბატონი მამუკა ციხელაშვილი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ასე ადრიანად რომ მოიცალეთ. თუმცა თემა იმდენად საინტერესოა, რომ დარწმუნებული ვარ, არ დაგეზარებოდათ. ქალბატონ მანანასთან გადავალ პირველი შეკითხვით, როგორ გაჩნდა იდეა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. წიგნის იდეა გაჩნდა იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ როგორც აღნიშნეთ, ჩემი მეუღლე 2012-2017 წლებში იყო საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ნორვეგიის სამეფოში. ჩვენ აქედან გამომდინარე ოჯახით მოგვიწიას ოსლოში საცხოვრებლად გადასვლა. და ფაქტიურად ეს წიგნი არის ლოგიკური დასასრული იმ ყველაფრისა, რასაც ჩვენ ამ 5 წლის მანძილზე ვემსახურეთ, ჩვენი კულტურის ტრადიციების და იმ ყველაფრის პოპულარიზაციას, რაც საბოლოო ჯამში ერთ წიგნად გამოვეცით და მიუძღვენით ნორვეგიელ ხალხს. მაგრამ მე ამ წიგნს დასასრულს ვერ დავარქმევდი. ლოგიკური დასასრული იქ მოღვაწეობთ. უფრო გაგრძელება. ნელ-ნელა უფრო და უფრო მატულობს ინტერესი ნორვეგიელი ტურისტების მხრიდან საქართველოსადმი და როგორ ფიქრობთ,
ხო არ იყო ქალბატონი მანანას ერთ-ერთი ინსპირაციაც სწორედ ეს? მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, თავიდანვე იდეის დაბადების დღიდან პირველი რაც ჩვენ გვაინტერესებდა და გვინდოდა გავაკეთებინა, ეს იყო გაგვიღვივებინა ნორვეგიელი და ზოგადად სკანდინავიელი მოსახლეობის ინტერესი საქართველოსადმი და სწორედ ეს ფაქტორი გამომდინარე იქიდან, რომ ტურისტების რაოდენობა მატულობს ყოველწლიურად საქართველოში ნორვეგიელი ტურისტების გახდა მთავარი ამავალი წერტილი იმისა, რომ მოგემზადებინა და გამოგვეშვა შესანიშნავი სახელმძღვანელო. ძალიან კარგი. წიგნი საქართველოს სხვადასხვა მხარეებს გვაჩვენებს, არ გულისხმობ მხოლოდ ადგილმდებარეობას, შინაარსზე მაქვს საუბარი, უფრო დეტალურად რომ გითხრათ. აქ არის ქართული სუფრის ტრადიციებიდან დაწყებული და ანბანი დასრო რა ვიცი, ყველაფერია, ხო? ყველაფერს მოიცავს. მათ შორის კერძების რეცეპტები და აი რატომ მაინც ორენოვანი, ეს უკვე პირადმა გამოცდილებამ გადამაწყვეტი, იმიტომ რომ ბევრს რატომღაც იქ პირად ურთიერთობებში თვლიდა, რომ ჩვენ წერდით რუსულად სამწუხაროდ და აი სწორედ ეს არის ამ წიგნის იდეა, რომ ყველასთვის ხელშიც მოხდება ეს წიგნი, უფრო თვალსაჩინო იყოს მისთვის, როგორი უნიკალური დამწერლობის პატრონები ვართ ქართველები. და აი ეს იყო და კიდე ცალკე უფრო მეტი თვალსაჩინოებისთვის ცალკე გვერდები მარტო ტექსტებთან ერთად არის კიდე ცალკე თუ ნახეთ ამბანსაც ცალკე განვიხილავთ და სწორედ იმ ფორმით შევიტანეთ, რომელიც 2016 წლიდან იუნესკომ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში შეიტანა. ეს საუბარია ჩვენი ამბანის განვითარების სამივე საფეხურზე. ანუ ისე გავაკეთეთ ცხრილი, რომ სამივე სახეობის ამბანი შეტანილია მეტი თვალსაჩინოებისთვის. ანუ შესანიშნავი გამოცემა პოლიგრაფიული ძალიან კარგი ფოტოებია, ხო? ფოტოებისთვის ახლა უბრალოდ ცალ-ცალკე ვერ ჩამით, რომ ძალიან ბევრმა ფოტოგრაფა ითანამშრომლა ჩვენთან. ვინმე რო არ გამომჩეს, უბრალოდ ახლა ცალ-ცალკე არ დავიწყებ ამათ ძალიან ბევრმა ადამიანმა ითანამშრომლა. ყველაზე რაც სასიხარულო ასამლამ სუხიშვილებმა გამოთქვის თანამშრომლობის სურვილი და მოგვაწოდეს უნიკალური ფოტოები. რა ვიცი, ქართული სამოსში თითქმის მეტნაკლებად ყველაფერს შევეხეთ, რითიც ჩვენ ასე ვამაყობთ ქართველები და აღვაფრთოვანებთ უცხოელ მნახველებს და ვიზიტორებს. ვფიქრობ, რომ არანაკლებ საინტერესო იქნება ქართველებისთვისაც ეს წიგნი. ბატონ იუსტაინს მინდა დაუსვა ასეთი შეკითხვა. თქვენ იცნობთ საქართველოს ქართულ კულტურას, თუმცა დარწმუნებულიო, რომ აი ამ წიგნში რაღაც იყო თქვენთვის ახალი. აი რა იყო ახალი აღმოჩენა? Något till georgisk kultur. საქართველოს კულტურის შეიძლება კარგად არა, მაგრამ ბევრი რამ ვიცი საქართველოს kulturis შესახებ. Och en bok som denna, den ger ett väldigt gott inblick i denna kulturen. För idag så är det blivit mer och mer viktigt med det kulinariska och det visuella. და ეს კონკრეტულად ეს წიგნიც ერთ-ერთი კარგი საშუალება იმის, რომ კულტურის გარკვეულ ნაწილს გაეცნო, ვინაიდან კულინარია ვიზუალურადაც და შინაარსობრივადაც საკმაოდ დიდი ინფორმაციას იძლევა ქვეყნის კულტურის შესახებ. Och jag må gratulera fru ambassadören med en meget vällyckad publikation. ქალბატონ მანანას მინდა მივულოცო ეს შვენიერი პუბლიკაცია, შვენიერი წიგნი. Och det har varit en förnöjelse att ta del i detta projekt. ჩემთვის დიდი სიამოვნება იყო ამ პროექტში თანამონაწილეობა. Selv om min roll var svärt beskeden. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი როლი საკმაოდ მოკრძალებული იყო. როგორც ეს რედაქტორები მოკრძალებულად აფასებენ ხოლმე თავიანთ როლს და მე მომეცით რომ შეგეწინააღმდეგოთ. ქალბატონ თამარ, თქვენთვის როგორც ქართველისთვის, ადამიანი რომელიც იცნობს ქართულ კულტურას, აი ამ ტრადიციებში აღზრდილი და ასე შემდეგ. თქვენთვის რა იყო ახალი? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, რომ როდესაც ქალბატონმა მანანამ დამირეკა და შემომთავაზა აი ამ რეცეპტების თარგმნა, თავიდან იყო კულინარიული წიგნი, ესე იყო ჩაფიქრებული, ხო? მაგრამ მე მუშაობის პროცესში გაიზარდა, ბოლოს ნუ შევაჩერეთ, რომ კიდევ უფრო მეტი შეიძლება 400 გვერდიანი ყოფილიყო, მანანა ისეთი მონდომებული იყო და ისეთი ენთუზიაზმით იყო განწყობილი და თავიდან იყო ჩაფიქრებული, მხოლოდ კულინარიული წიგნი უნდა ყოფილიყო და როგორც აღნიშნე, მე განვავრცეთ და ჩემთვის პირადად იყო დიდი სიამოვნება. ჯერ ერთი ვიცოდი, რომ ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებდი, ვინაიდან კონკრეტულად სკანდინავიაში საქართველო არ არის ისე ცნობილი, როგორც დავუშვათ ევროპის სხვა ქვეყნებში. და მithumetes ნუ ამ საქმეს ვემსახურები, ზოგადად თარგმნი მხატვრული ლიტერატურას, ეს პირველი პროექტი იყო კულინარიული წიგნის და სულ მქონდა იდეა, სულ მინდოდა რაღაცა ესეთი ყოფილიყო.
რაიმე აღნიშნა, ჩემი აზრით კულინარია მნიშვნელოვანი ნაწილია ერის კულტურის. როდესაც ნორვეგიაში ცხოვრობდი, ვამზადებდი ქართულ კერძებს და ყველას მოსწონდა და ტურისტებიც საკმაოდ ბევრი შემოდიან უკვე ნორვეგიიდან და მე მგონი დაინტერესებული არიან ქართული კერძებით. ის არის უნიკალური ეს წიგნი. უნიკალური იმით არის, რომ ბევრ რაღაცას მოიცავს, ჩემი აზრით, მოკლე ინფორმაცია ცეკვაზე, ღვინის დამზადების ტექნოლოგიაზე, ქართულ სიმღერაზე, ლურჯის სუფრის ტრადიციებზე, ბევრი ისეთი დეტალია, რომელიც დაინტერესებს მკითხველს და შემდეგ შეუძლიათ უკვე მოიძიონ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია, ბუნებრივია. უნიკალურობას. ეს არის პირველად ნორვეგიულ ენაზე და ზოგადად სკანდინავურ არც ერთ ენაზე მსგავსი თემატიკის წიგნი არ გამოცემულა და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამით ნამდვილად ვამაყობთ. ბატონო მამუკა, როგორ იქნება ამ წიგნის ბედი? ის დარიგდება, გაიყიდება, აი ჩვეულებრივ მკითხველს? ამ ეტაპისთვის ტირაჟი ჯერჯერობით მცირეა, თუმცა გადაწყვეტილი გვაქვს, რომ წიგნი საჩუქრის სახით გამოგზავნოთ ნორვეგიაში სამთავრობო უწყებებში. დიახ. ასევე გვაქვს ამბიცია, რომ წიგნი მოხდეს სამეფო ოჯახშიც, ნორვეგიის სამეფო ოჯახშიც. და აი ჩვეულებრივ იგივე ნორვეგიელებთან როგორ მივაქვს? ნორვეგიელებისთვის წიგნი გამოფენილი იყო ქართულ-ნორვეგიულ გალერეაში, რომელიც დიდ საქმეს აკეთებს ტურისტების ჩამოყვანის კუთხით საქართველოში. რამდენიმე ნორვეგიელმა ტურისტმა შეიძინა და ვფიქრობთ, რომ ჩვეულებრივ ტურისტებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს აღნიშნული გამოცემა. ძალიან კარგი იქნება თუ ხელმისაწვდომი არა მარტო ნორვეგიელი ტურისტებისთვის, ასევე შვედი და დანიელი ტურისტებისთვის. კი ბატონო, ადინავირი ოჯახი. ჩვენ წიგნი წარვადგინეთ საქართველოს საელჩოში ნორვეგიაში ამზაფხულს ვიყავი და ნუ იქ ქონდა წარდგინება, ბევრი ჩემი მეგობარი იყო თუმცა ნორვეგიელი მოსული, მათ შორის იყვნენ რედაქტორები. დაინტერესდა ერთი-ორი გამომცემლობა და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ნორვეგიაშიც გამოვა, ანუ იქაურ გამომცემლებაშიც გამოვა, ნუ შეიძლება რაღაც შეცვალონ, განავცონ კიდე, მაგრამ ჩვენი სურვილია, რომ ეს წიგნი გამოვიდეს ნორვეგიულ გამომცემლებაში. ბატონო იუსტაინი, ერთსაც გითხავთ. თქვენი აზრით როგორ მიიღებს ნორვეგიელი მკითხველი ამ წიგნს და ასევე რომ მივამატოთ თქვენი აზრით ქართველებსა და ნორვეგიელებს რა ხასიათის რა საერთო შტრიხი აქვთ? რასაც ამჩნევთ. Was findest du, wo dann Bogen blir mottatt i Norge? Ser om du pas så går med. Det blir spennende å se, for interessen for Georgia øker jo interessen for Georgia som turistland. Og de fleste nordmenn som kommer hit, de kan jo ikke georgisk, og derfor så kan denne boken være en åpning inn til georgisk kultur gjennom det kulinariske og det visuelle. ჩემთვისაც საინტერესო იქნება, როგორ მიიღებს ნორვეგიელი მკითხველი ამ წიგნს და საკმაოდ ბევრი ტურისტი ჩამოდის ამ ბოლო პერიოდში საქართველოში და ეს წიგნი მშვენიერი შესავალი იქნება იმისთვის, რომ გაეცნონ ქართულ კულტურას, როგორც ვიზუალური, ასე Og så kan de jo lære seg å lage georgisk mat. და ასევე შეუძლიათ ისწავლონ ქართული კერძების მომზადება. ძალიან დიდი მადლობა. რომელ საათზე და სად იქნება დღევანდელი პრეზენტაცია? კიდევ ერთხელ რომ ვუთხრათ მაყურებელს, სად დღევანდელი პრეზენტაცია შედგება მწერალთა სახლში, მაჩაბლის ქუჩაზე, 7 საათზე. და რა ვიცი, დაინტერესებულს რომ ყველას შეუძლიათ დასწრება. კიდე ჩვენ შევეცდებით, რომ იქ თვითონ ადგილზე გავაცოცხლოთ წიგნი. იქნება წარმოდგენილი ქართული კოსტიუმები, რაც იქშია შეტანილი, იქნება ქართული სიმღერა და ბოლოს ქართული ღვინის დეგუსტაციაც. კარგი საღამო გამოვა. აი, ასეთი კულტურული ქართულ-ნორვეგიული საღამო, ასე გვაქვს დაანონსებული. ვისარგებლოთ თქვენი ეთერით. დავამატებ. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ პიროვნებას თუ ორგანიზაციას, რომლებიც უშუალოდ გვერდში დაგვიდნენ და მონაწილეობა მიიღეს წიგნის შექმნაში. პირველ რიგში ეს არის ნაციონალური სამოსის სახლი და ქალბატონი ეკა ჯავახიშვილი. რესტორანი თავადური, უნივერსიტეტის გამომცემლობა და ასე თქვათ ქალბატონი თამარი, რომელსაც უდიდესი წვლილი გაიღო, რომ ეს წიგნი ყოფილიყო ნორვეგულ ენაზე თარგმნილი. მეც უერთდები ამ ილოცებს, იმიტომ რომ ეს შესანიშნავი გამოცემა აღფრთოვანებული ვარ, აი ესე მიჭირავს ხელში და არ უშვებ. მე გირჩევთ რომ იბრძანდეთ აუცილებლად წერლის სახლში დღეს 7 საათზე აი ამ წიგნის პრეზენტაციაზე. მე წარმატებას გისურვებ თითოეულ თქვენგანს და ასევე წარმატებას უსურვებ ამ წიგნს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს თავის შედეგს მოიტანს ქართულ-ნორვეგიულ და ქართულ-სკანდინავიურ ურთიერთობებში ზოგადად. გმადლობთ
სტუმრობისთვის. მადლობთ სტუმრობისთვის და ასეთი კარგი საქმისთვის, რასაც აკეთებთ. ახლა კი ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ ბოტანიკურ ბაღში, სადაც ანო თაკალაძე გველოდება, რომელიც გონი მთამსვლელობას აპირებს. ანუ არ გესმის ჩვენი, როგორ ჩანს ანოს არ ანოს ჩვენი არ ესმის, მაგრამ არ აუშავს. ძალიან საინტერესო ფონზეა ის ახლა. მალე დაუბრუნდებით. აი. არ გესმოდა ანო ჩვენი ხმა, რომელიც კლდეზე ცოცვის მოყვარულებისთვის საუკეთესო სივრცეა ვარჯიშისთვის, განტვირთვისთვის, დასვენებისთვის, ადრენალინის გამოყოფისთვის და უბრალოდ კარგი განწყობისთვის. ექსტრემი, რა თქმა უნდა, ერთი შეხედვით ყველასთვის მომხიბვლელია, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებიც რაციონალური თუ ირაციონალური შიშის გამო უბრალოდ უარს ამბობენ ახალ ექსპერიმენტებსა და ახალ შეგრძნებებზე. სამწუხაროდ ასეთი ვარ მეც, თუმცა ყველაზე გამბედავი, უშიშარი და სიახლეების მოყვარული სტუმარი მყავს, რომელსაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ. მეკლდეურთა ფედერაციის წარმომადგენელი გუგა დაბრუნდაშვილია ახლა ჩვენთან ერთად. გუგა, დილა მშვიდობისა. მადლობა რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოკლედ, სპორტის ეს სახეობა ქართული ტრადიციული სახეობაა, ასე ვთქვათ და საქართველოს გეოგრაფიული რელიეფის გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ ის ჩვენს გენეტიკურ კოდში ზის, ხო? ამიტომ საუბარი უპირველესად დავიწყოთ კლდეზე ცოცვის უპირატესობებით. აი ვთქვათ, რა სიკეთეების მოტანა შეუძლია მას ჩვენი ჯანმრთელობისთვის. მეკლდეურობა და თავსულობა ორივე, ასე ვთქვათ, ერთი სპორტის სახეობა არის, უბრალოდ აქ არის დისციპლინები და შემიძლია ვთქვა, რომ ეს ნებისმიერ ასაკში ამ სპორტით დაკავება არ არის გვიანი, არის ჯანმრთელობისთვის და ფიზიკური ფორმის შესანარჩუნებლად ერთ-ერთი იდეალური სპორტის სახეობა და ასევე ბავშვებისთვის არის ძალიან კარგი, იგივე ხერხემლის პრობლემები როცა აქვთ, კოორდინაციისთვის და უბრალოდ იმისთვის, რომ თავისუფალი დრო გაატარონ ძალიან აქტიურად. და რაც შეეხება სირთულეებს, რა არის მთავარი სირთულე ამ საქმეში? მთავარი სირთულე არის ალბათ მონდომება. თუ მონდომება არის და არ იქნება ასე ვთქვათ სიზარმაცე, ნებისმიერი პრობლემის და ნებისმიერი სირთულის გადალახვა შესაძლებელი არის და ასე ვთქვათ არ არსებობს ფაქტიურად გადაულახავი სირთულე, თუ იქნება მონდომება და ვარჯიში, თავდაუზოგავი ნებისმიერ სირთულეს გადალახავთ. აუცილებლად. და მე მაინტერესებს ახლა ლოკაციებთან დაკავშირებით საქართველოში დღეს არსებული ვითარება, მეკლდეურები და მთამსვლელები როგორც წესი ქარხნებს, ხიდებსა და ვთქვათ სხვადასხვა ბეტონის კონსტრუქციებს იყენებენ სავარჯიშოდ. ჩემთვის საინტერესოა საქართველოს მასშტაბით დღეს საშუალოდ რამდენი ლოკაცია არსებობს კლდეზე ცოცვისთვის? თბილისში გვაქვს ეს ადგილი ყველაზე კარგი ბოტანიკური ბაღის სავარჯიშო კლდე, სადაც თაობები გაიზარდნენ, ხერგიანიდან მოყოლებული, ასე ვთქვათ, დღემდე აქ თაობები იზრდებიან მეკლდეურების და მთამსვლელების. ასევე გვაქვს ახალი ლოკაცია ლოტკინზე მონუმენტი, რომელიც ასე ვთქვათ, მთამსვლელთა ფედერაციამ აითვისა და აქ ვაკეთებთ ახალ და ახალ საცოც მარშრუტებს. არის რამოდენიმე დარბაზი ფედერაციის მეკლდეურთა და ასევე მთამსვლელთა ფედერაციის ხელოვნური დარბაზები. გვაქვს კიდევ გარდა ამისა ქალაქგარეთ უკვე ბირთვისებში, ჭიათურაში არის ძალიან კარგი საცოცი რეგიონი, არის ყაზბეგში, არის მესტიაში, ზღვისპირასაც არის, ასე ვთქვათ, ქუთაისში არის და გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ახალი ლოკაცია გავაჩინოთ საქართველოს მასშტაბით, რაც ხელს შეუწყობს მეკლდეურობის განვითარებას და ასევე ტურიზმის განვითარებას. გოგა, აღჭურვილობაზეც რომ ვისაუბროთ, თუ შეიძლება სამთო ფეხსაცმელი სპეციალური ქურთუკი, რომელიც წვიმას და ქარს არ ატარებს და ასე შემდეგ. აი, უფრო დეტალურად შენ რომ მოგვიყვეთ, თუ კი გადავწყვეტ კლდეზე ცოცვას, რა უნდა გქონდეს თან აუცილებლად? რაც შეეხება სამთო საჭურველს, ცოტა ასე ვთქვათ, სპეციფიური თემა არის, აქ კონკრეტულად თუ საუბრობთ მეკლდეურობაზე სპეციფიური აღჭურვილობა არის ძირითადად საცოცი კეტი, რაც არის ასე ვთქვათ, კარგი მოჭიდებისთვის აუცილებელი, ცარცი, მაგნეზია, რასაც ხელზე წასასმელად იყენებენ, რომ ხელი არ გაგვისრიალდეს კლდეზე, დაცვის ქამარი, თოკი და ჩაფხუტი. ეს არის ის მინიმალური ინვენტარი, რაც უნდა ვიქონიოთ სურვილის შემთხვევაში, თუ გადავწყვიტავთ, რომ კლდეზე ვიცოცოთ. მე ახლა მაქვს დაცვის ქამარი მხოლოდ და ახლა ჩემთვის შეიძლება ითქვას, რომ დგება ყველაზე მნიშვნელოვანი ემოციური და ამაღელვებელი მომენტი იმის გამო, რომ ვარ საკმაოდ მშიშარა, ლოგიკურია რომ ღელავ, თუმცა იმედია ახლა მე პირდაპირ ეთერში მოვახერხებ ამ შიშის დაძლევას და ავცოცდები კლდეზე. ამისათვის კი შენი დახმარება დამჭირდება გუგა. ჩვენ ახლა როლები უნდა გავცვალოთ წამით, მიკროფონი შენია, თბილისის ბოტანიკური ბაღის ბუნებრივი კლდე კი ჩემი, ველოდები შენგან მითითებებს, შენიშვნებს, რჩევებს, იმედია ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდება. რას ვაკეთებთ ახლა? ეხლა მოკლედ ჯერ გავაკეთეთ კვანძი, შემდეგ ეს არის კარაბინი ჩამკეტი, რომელსაც ვიბამთ დაცვის ქამარში, რომელიც ავტომატურად იკეტება. ეხლა დაცვაზე დაგვიდგება ჩვენი ინსტრუქტორი და მე გამოგართვებთ ამ მიკროფონს. ეხლა უნდა დაგახუროთ თქვენი ჩაფხუტი, რომელსაც აუცილებლად ვიყენებთ ხოლმე. შევეცდებით რომ არ შეუშალოს და ასე ვთქვათ, მე მგონი ჯობია რომ
დავაგრძელოთ. აი, ესე. იყოს. ზადო არ ესე იგი, ყველაფერია საიმისოდ რომ თავი კამარი კოცია, თოკი ჩაბმულია, დაცვაზე დგას ინსტრუქტორი და უკვე შეგვიძლია რომ ვცადოთ ჩვენი პირველი მარშრუტი. ეს არის ყველაზე ასე თქვა შედარებით მარშრუტი, მარტივი მარშრუტი ამ კლდეზე და მოდით ვცადოთ. ეს ჩემთვის არის მარტივი, ჩემთვის არის ძალიან რთული. არ ვიცი, როგორ შეიძლება დავიწყოთ? მოდით დავიწყოთ ესე, თოკს ხელისთვის არ ვიყენებ, თოკი არის უბრალოდ დაცვისთვის, თუ ჩამოვარდით თოკი გვიჭერს. უნდა შევეცადოთ რომ ვიპოვოთ კარგი დასადგმელები ფეხისთვის და ხელის საჭიდები, რაც შეიძლება უკეთესი. ეს უკეთესი საჭიდები არის აი ნაპრალში, რომ დავაკვირდეთ. ნაპრალი გამოვიყენოთ ხელისთვის და ფეხების დასადგმელად გამოვიყენოთ, ასე თქვა შედარებით დიდი კიბის ფორმის დასადგმელად. შეგვიძლია დავიწყოთ. თოკი მეკაჩება და ესე უნდა იყოს. თოკი კი მოგკაჩავს, იმიტომ რომ დაგეხმაროთ ჩამოვარდის შემთხვევაში ძირს არ დაეცეთ. დავიწყოთ მაშინ, აბა არ ვიცი რა გამომივა. ეს არის პირველი მცდელობა, იმედია ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდება. სანდრთულია მართლა. ვერ ხვდები. როგორ უნდა აი ეს არის ჩემი მაქსიმუმი. თქვენ წინ არის ნაპრალი მარჯვენა ხელი რომ მოკიდოთ და მარჯვენა ფეხი ადრად ზევით. არა. წინ. აი მან. ვაიმე. ეს შემდეგ ფეხი სად დავ? მარჯვნივ ზევით. ეგ შიგნით არის მარჯვნივ. გარე. მოკლედ სულ ეს იყო. მეც მე ვერაფერს ვერ მოვახერხებ, ეს შენი დამსახურებაა, გოგა. შიში დავძლია, რაც მთავარია, ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდა, ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ, სადეთ აუცილებლად, იმიტომ რომ ფანტასტიკური განწყობაა და იმედი მაქვს, თქვენ უკეთ გამოგივათ, ვიდრე გამომივით და მე. დროებით. ანუ ძალიან მაგარი გოგო ხარ. არ ვარ დარწმუნებული რომ ჩვენ პირველისთვის მე მგონი ძალიან კარგი შედეგია. და რაც თავარია, მანაც აღნიშნა რომ შიში დაძლია, საკმაოდ შიშარა ვარო და სხვა შორის ჩვენ ისევ სპორტის თემით ვაგრძელებთ, თქო ამჯერად უკვე გიორგი თვალაბეიშვილთან ერთად და უფრო ალბათ ფეხბურთზე ვილაპარაკებთ ვიდრე განსხვავებაზე. კი ბატონო, მივესალმებით კიდევ ერთხელ მაყურებელს. ბოლო დღეების ყველაზე აქტუალური სპორტული თემა, ყველაზე საამაყო, ყველაზე სასიხარულო, ყველაზე წარმატებული, რა ვიცი, უამრავი სიტყვა შეიძლება ვიხმაროთ. ეს არის ფეხბურთი, საქართველოს ნაკრები ერთა ლიგაზე ჯგუფში უკვე ოფიციალური გამარჯვება და ამასთან დაკავშირებით ჩვენთან სტუმარია, ეს არის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი და მასთან ერთად ვისაუბრებთ საქართველოს ნაკრების ბოლოდროინდელ პროგრესზე და წარმატებებზე. დიდი მადლობა პირველ რიგში მოგილოცავთ აი ამ წარმატებას და მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. თქვენ დიდი გამარჯვებებით დახონძლული საფეხბურთო კარიერა გქონდათ და აი ახლა რა გზნობაა, როცა თქვენი პრეზიდენტობისას, ფედერაციაში თქვენი პრეზიდენტობისას ქართული ფეხბურთის ისტორიაში ახალი ფურცელი ჩაიწერა. რა გზნობაა ეს? პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმე მაყურებელს. ფაქტია, რომ სასიამოვნოა ეს ყველაფერი ნამდვილად და გვსიამოვნებს. საერთო ჯამში ვიტყოდი, რომ ძალიან არა მარტო ამ კონკრეტულ ამ 4 თამაშზე ვისაუბრებდი, იქიდან გამომდინარე თუ საიდან წამოვედით, ეს კონკრეტული შედეგი რაღაცის ლოგიკური შედეგი არის და გაგრძელება არის და მე მსიამოვნებს, რომ ყოველ თამაში ვხედავ იმ გუნდს მოედანზე, რომელიც უფრო და უფრო იზრდება, იხვეწება ყველა ბევრ კომპონენტში და უბრალოდ სასიხარულოა ის, რომ როდესაც სტადიონზე მივდივარ, ნამდვილად მაქვს შინაგანი ის განცდა, რომ დღეს ვიცი, რომ ჩვენი გუნდი მართლა კაი ფეხბურთს ითამაშებს, ახლა წარმატება მოიგებ, ვერ მოიგებ, ეს ბევრ რამეზე არის დამოკიდებული. ფაქტია, რომ იმ გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს განცდა მე პირადად მაქვს და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ გულშემატკივრას, რაც ძალიან სასიხარულოა. ნუ პირადად მე ლევან მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი წარმატების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი იყო ის, რომ თქვენ ბოლომდე ენდეთ თავმჯდომარე ვლადიმირ ვაისს. რას ეყრდნობოდა ეს თქვენი ნდობა? ვინც ახსოვს ალბათ გულშემატკივრას მქონდა გარკვეული არგუმენტები ბოლო შესარჩევის შემდეგ, როდესაც ასაკურველია იყო დისკუსია, უნდა დარჩეს, არ დარჩეს ძნელი იყო კრიტიკაც და ნამდვილად ავფიქრობ, რომ რაღაც არასამართლიანი იყო. დიახ, ყველას თავისი შეხედულება, ყველას თავისი არგუმენტი აქვს. ჩვენ გქონდა ჩვენი არგუმენტი, მე ვიძახდი, რომ ხედავდი თუ რა ხდებოდა გუნდში, როგორ იზრდებოდა და სადამდე მივიდოდით, რაც დღეს გვაქვს და აქედან გამომდინარე, ასაკურველია ნამდვილად არ ვიყავით ბედნიერი წინა შესარჩევში, რომ თამაში ვერ მოვიგეთ და გვინდოდა ყველას არანაკლებად, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ფაქტია, რომ ხედავდით გუნდს, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყოველ თამაში უფრო და უფრო იხვეწებოდა და იზრდებოდა და ზუსტად ეს იყო ჩვენი არგუმენტი თუ რატო გადავწყვიტეთ და მე ნამდვილად ავფიქრობ, რომ ხა დღეს რაღაცა სასწაული მოვახდინეთ ან რაღაცა. ფაქტია, რომ დღეს გუნდი თუნდაც იმ კომპონენტში და
ალბათ ამეთანხმები ძალიან ხშირად იყო ხოლმე, რომ ჩვენ გუნდს უჭირს მოსაგები თამაშების მოგება და ასე შემდეგ. ანუ ესეც გამოჩნდა, რომ აქაც გავიზარდეთ და ესეც შეგვიძლია, რაც გონია, რომ ძალიან დიდი პოზიტივი არის. კარგით, დელიგა ძალიან მარტივად გავიარეთ და უკვე დელიგაში გადავდივარ და რეალურად გამოჩნდა ამას ყოველს ვეკითხები, სად არის საქართველოს ნაკრების ადგილი. მე მგონი დელიგაში ნამდვილად არ არის და უფრო ზემოთ უნდა ვიყოთ და უკვე სხვა ამბიციების წესი და იქ უნდა გაჩნდეს. მოდით იცი რა ვთქვათ, ანუ ფაქტია, რომ პირველი მიზანი რაც ჰქონდა ამ ზოგადად ამ შესარჩევის ეს მიღწეულია, ხო? მაგრამ ამის გარდა არსებობს კიდე რომელიც მგონია, რომ ეს არ გვეშლება და გამოავლენ ჩვენი პროფესიონალიზმს, რომ დარჩენ ორ თამაშიც თამაშებს მოვიგებთ, ვინაიდან როგორც იცით, ანუ ასევე შემდეგი შესარჩევისთვის მნიშვნელოვანია ერთი ან ყველაზე ძლიერი გუნდი ხდება მეოთხე კალათაში. ან პლეიოფი ერთი არის, მაგრამ ანუ შესარჩევი, რომელიც 2019-ში დაიწყება, ამ D დივიზიონის ყველაზე ძლიერი გუნდი მოხდება მეოთხე კალათაში. სხვა დანარჩენი მეხუთე და მეექვსეში, რაც დამეთანხმებით, რომ ძალიან კაი არის ჩვენთვის, ანუ ბევრ ძლიერ გუნდს ასე ვთქვათ, ავწდებით. ეს ერთი ფაქტორი. მეორე ფაქტორი ის არის, რომ პლეიოფში, ანუ საუკეთესო პირველი გუნდს განაღდებული აქვს, ასე ვთქვათ, სახლის თამაში და მე მგონი ეს ქართული გულშემატკივარი ნამდვილად იმსახურებს ამას, რომ დიახ, ეს ერთი და ანუ ბევრი სხვა ფაქტორი არის, რამაც უნდა მიგვიყვანოს იქამდე, რომ დარჩენ ორ თამაშიც, ამის თქმა მინდა, რომ მაღალ დონეზე ჩავატაროთ და მოვიგოთ. საერთო ჯამში ფიქრობ, რომ მე მგონი ალბათ თანხმდებით ყველა, რომ ჩვენ გვაქვს ამბიცია იმის, რომ ზედა ლიგაში ვიყოთ, შეიძლება უფრო ზედა ლიგაშიც, ანუ ფიქრობთ ასე, სხვადასხვა მოსაზრებები შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს რაც გვაქვს, არის ეს კარგი, მაგრამ თავისთავად რომ გვინდა უფრო კაი, ეს ყოველთვის ამჩვეულებრივი ფაქტია და ჩვენი მიზანიც ყოველთვის ეს არის. და ფიქრობთ იმაზე, თუ რა გვაკლია, რა სად გვაქვს ხარვეზი, რომ ეს მომავალში გამოვასწოროთ. თქვენ ჩემს ორ კითხვას უპასუხეთ, ესე იგი, როგორც მე სწორად გავიგე და ეს და უკვე დამტკიცებული წესია, ხო, UEFA-ში რომ საუკეთესო პირველ ადგილოსანი შეხვდება მეოთხე პირველ ადგილოსანს საკუთარ მოედანზე ნახევარფინალში. ფინალი როგორ იქნება? ფინალი კენჭისყრით იქნება მასპინძლობა. ფინალი იქნება კენჭისყრით, რაც შეეხება ნახევარფინალებს, ანუ თუ რამე არ შეიცვალა, ასეთი მოცემულობაა, რომ ანუ საუკეთესო პირველ და მეორე გუნდს ექნება სახლის თამაშები და ეთამაშება შესაბამისად. ხო, განვარტოთ მაყურებელს, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ 2020 წლის მარტის თამაშებზე, ეს იქნება ერთგვარი 4-თა ტურნირი, დელიგის 4-ვე ჯგუფის პირველ ადგილოსნებს შორის, თუ რა თქმა უნდა, მათ არ მოიპოვეს შესარჩევში საგზური ევროპის ჩემპიონატისა და იქ გამოვლინდება ერთ-ერთი საგზური და ჩვენ რეალურად გვაშორებს ორი მოგება იმისთვის, რომ გავიდეთ ევროპის ჩემპიონატზე და მეორე, ესე იგი, იქნება 6 კალათა ევრო 2020 შესარჩევში და თუ ჩვენ პირველ ადგილოსანი საუკეთესო გავხდით, ვიქნებით მეოთხე კალათში. დიახ, ანუ ესეც შეიცვალა, ადრე იყო რეიტინგის მიხედვით დგებოდა. ეხლა არის ასე, ანუ 2 დეკემბერს თორსები 2-ში ან 3-ში ბოდიში, ანუ კენჭისყრა როცა იქნება. 2 დეკემბერს. დიახ, 2 დეკემბერს ყველაზე ანუ საუკეთესო D დივიზიონის საუკეთესო გუნდი მოხდება მეოთხე კალათაში, დანარჩენი გუნდები, ანუ შესაბამისად მათი ანუ ადგილიდან გამომდინარე მეხუთე და მეექვსე კალათაში და ეს ვიგულისხმე ზუსტად, რომ ესეც მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ვიყოთ არა მეხუთეში, არამედ მეოთხე კალათაში. და შედარებით იორი ჯგუფი მივიღეთ, რასაც ვერ ვაღწევდით სათავეს წინა შესარჩევებში. ნუ UEFA-მ ასე თუ ისე კალენდარი დაალაგა, რა თქმა უნდა, საერთაშორისო კალენდარი, მაგრამ ლეონ აღარ არსებობს ახალგაზრდული მატჩები, სადაც შეიძლებოდა ახალი ფეხბურთელების გამოცდა. აი ამ მხრივ UEFA რას აპირებს ეს ერთი და მეორე ამ დარჩენილ ორ მატჩში ვაისი სხვა ფეხბურთელებს თუ მიჩნევს თავის გამოჩენის საშუალებას, თუ იცით თქვენ ამის შესახებ. სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არ ვიცი, ხა ანუ რას აპირებს ვაის დარჩენილ ორ თამაშს, ფაქტია, რომ ანუ ზუსტად ამიტომ გავაუსი ხაზი, ვინც არ უნდა იყოს, ანუ ჩვენი მიზანი უნდა იყოს მიუხედავად იმისა, რომ პირველი ადგილი განაღდებული გვაქვს, ანუ ზუსტად იმ რაზე ჩვენ მანამდე ვისაუბრეთ, იქიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ღირსეულად ჩავამთავროთ, ბოლომდე მივიყვანოთ საქმე და ის დარჩენილი თამაშებიც მოვიგოთ. რაც შეეხება UEFA-ს, ზოგადად მოდით ასე ვთქვათ, ანუ ამ ზოგადად ამ ერთა ლიგის მიზანი და ამ პროექტის მიზანი ზუსტად ის არის, რომ ამხანაგური თამაშები ჩაანაცვლა ამ ოფიციალურ თამაშებმა, რომელიც თუნდაც კომერციულად ძალიან მნიშვნელოვანია UEFA-სთვის და ყველა სხვა ქვეყნისთვის, ან აქედან გამომდინარე, მაგრამ მიუხედავად ამისა არსებობს კიდე, ხა მაგალითად
შესაძლებელია შემდეგ შესაჩევში თუ 5 გუნდიან კალათაში მოხვდებით, ანუ იქნება სადღაც ფანჯარა, სადაც ანუ 1 ან 2 თამაში საშუალება გექნება ამხანაგურის, ისევე როგორც ეხლა ხდება, ანუ ერთა ლიგაში თუ 3 გუნდი არის ჯგუფში, ერთ გუნდს ყოველთვის აქვს საშუალება, რომ ამხანაგური ითამაშოს. ამიტომ ამის საშუალება შესაძლებელია იყოს, რაც ცუდი ნამდვილად არ არის, მაგრამ ალბათ ამეთანხმებით, რომ თუნდაც მაგალითად რო ავიღოთ, ანუ ის თამაშები ხა რაც ზედა ლიგაში მოხდა, ხო? ანუ ესპანეთი, ინგლისი, ანუ ჯობია ოფიციალური თამაში ნამდვილად ამხანაგურს ოპტიმალური შემადგენლობით გავიდნენ მოედანში. თავისთავად, ანუ აქედან გამომდინარე მგონია რომ ძალიან კაი ფორმატი შედგა და განსაკუთრებით ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო რომ ასეთი შანსი გვეძლება. ხო, მე აიმიტომ ვახსენე სამხანაგური მატჩები და ახალი ფეხბურთელების გამოსვლა, რომ არის რგოლი, შეტევის რგოლი, სადაც გვიჭირს და მე მგონი თუ გამოვსდით რომელიმე ფეხბურთელი, თუნდაც საქართველოს ჩემპიონატიდან არ იქნებოდა ურიგო საქართველოს ჩემპიონატს მინდა აუცილებლად კითხოთ, როგორც პრეზიდენტი აი ამ წლების განმავლობაში ხედავთ თუ არა დონის ამაღლებას. ამას იმიტომ გითხებით, რომ ნაკრებში მაინც მეკარების გარდა ჯერჯერობით ეროვნული ჩემპიონატიდან ფეხბურთელებს ვერ ხედავთ. მოდით ასე ვთქვათ, ანუ დონის, ანუ რო გითხრათ, რომ ძალიან ბედნიერები ვართ და მოგწონს ეს ყველაფერი, ნამდვილად არა, ანუ უკეთესის მოლოდინი გვაქვს ნამდვილად, ბევრ ფაქტორზეა ეს დამოკიდებული, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც წინსვლა გვაქვს ამ კუთხითაც. რაც შეეხება ნაკრებში, ანუ ეროვნული ჩემპიონატიდან და ანუ სხვა ფეხბურთელების გამოსვლა, ალბათ თუ გავიხსენებთ, ბოლო 2 წლის განმავლობაში ზუსტად ამას ეფუძნებოდა, როდესაც ჩვენ შეკრებები ქონდა მხოლოდ ეროვნული ჩემპიონატის ფეხბურთელებისთვის. იგივე გაზაფხულ, ანუ ზაფხულში ქონდა 2 მატჩი მალტასთან, ლუქსემბურგთან, სადაც ანუ საშუალება იყო. ანუ ფაქტია, რომ ის რესურსი, რაც დღეს არსებობს, ხო, ანუ ფაქტია, რომ წვნელს ყველანაირი ინფორმაცია აქვს. ბუნებრივია ხა ხვალდაზე შეიძლება 2019 წელს გამოჩნდნენ ახალგაზრდა ნიჭიერები, ხა ნამდვილად ყავს 19 წლამდე ნაკრებებში 21 წლამდე, რომლებსაც ექნება საშუალება, ანუ იმის თქმა მინდა, რომ ნამდვილად არავინ არ დაიკარგება, საშუალება ექნება, რომ დაანახონ და დაამტკიცონ, რომ ღირსი არიან და დანარჩენი მათზე არის დამოკიდებული. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარი იყო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი. ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენი ნაკრების ბოლო დროინდელ წარმატებებზე, ჩვენს პერსპექტივებზე, თუ რა გველოდება წინ, რა ტურნირები ველოდება ჩვენს ნაკრებს. მე დაგემშვიდობები და სიტყვას ჩვენც უერთდებით მადლობას და მილოცვებს, იმიტომ რომ მართლაც რომ ისტორიული გამარჯვება მოგვიტანა ჩვენმა ნაკრებმა. მე მგონი თქვენც მეთანხმებით ამ ყველაფერში. აი ამასობაში დავით ალადაშვილი ჩემს და თორმეტ. მე მიხარია რომ საქართველოს ნაკრები მალე დაეწევა საქართველოს მუსიკოსების სიკაშკაშეს და აღიდგენს ძველ დიდებას. სწორედ რომ საქართველოში მუსიკალურ სიახლეებს რა თქმა უნდა ვაგზავნებთ საუბარს, არ ეყოფა 15 წუთი ელისო ვირსალაძის გენიას, არც მის გარშემო მყოფი მუსიკოსების საუბარს, თუმცა თავაზობთ კიდევ ერთ სიუჟეტს, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ თელავში მუსიკალური ფესტივალის მიმდინარეობის დროს, 2 ახალგაზრდა უნიჭიერესი არტისტი, რომელიც ხშირად სტუმრობს საქართველოს და ისინი მხოლოდ ერისოს ხათრით იცლიან და ჩამოდიან ბერლინიდან. ეს არის დირიჟორი არიელ ცუკერმანი და ვიოლინე დენის თაჰპერერი. ვნახოთ ძალიან საინტერესო საუბარი შედგა. მეჭვიც არ მეპარება, ვნახოთ. ჩვენ ორივე ბერლინში ვცხოვრობთ, მაგრამ მე წარმოშობით ისრაელიდან ვარ. ისრაელში ბევრი ქართველია. ვმუშაობდი ქართულ კამერულ ორკესტრთან ერთად ინგოლშტადტში, გერმანიაში. მე თქვენს კულტურას ძალიან კარგად ვიცნობ. ბევრჯერ ყოფილ ვარ საქართველოში და ყოველ ჯერზე, როდესაც აქ ჩამოვდივარ, ვზნობ, რომ იშვიათობაა, რაც აქ ხდება. მე აქ 1 კვირის წინ ჩამოვედი და შენც ასევე. 50 евро გადავახურდავე და ჯერ კიდევ მაქვს. ძალიან მინდა დავხარჯო, მაგრამ ეს აქ შეუძლებელია. ჩვენ მართლაც როგორც ოჯახში ისე ვგრძნობთ თავს, არაჩვეულებრივი ფაქტია, როდესაც წინანდალში, რომელიც ერთ-ერთი ულამაზესი ადგილია, ატარებ ფესტივალს ყოველწლიურად და თავს უყრი მსოფლიოს წამყვან მუსიკოსებს და რა თქმა უნდა, ფანტასტიკური ელისო. მის გვერდით ყოფნა და მასთან ერთად კონცერტის გამართვა იმხელა ბედნიერება, ამას მხოლოდ სიამოვნებას ვერ დავარქვევ. ეს გაცილებით მეტია ვიდრე სიამოვნება. თითოეული
აქ გატარებული წამი ძალიან ძვირფასია. ჩვენ ყველანი კარგად ვიცნობთ ერთმანეთს. ბევრი იუმორი, ბევრი კერძი, ბევრი ღვინო და ბევრი ჭაჭა, ბევრი კარგი მუსიკა. ყველაფერი ამის გამო ეს ფესტივალი სრულიად უნიკალურია და ეს გვაგონებს იმას, რეალურად თუ რისთვის დავიწყეთ მუსიკის კეთება. ეს ყველაფრის მიღმა, რადგან მშვენიერებასთან გვაქვს შეხება და ეს მშვენიერება ჩვენში შემოდის, როგორც ერთ მთლიან ოჯახში. ყოველ წელს ჩვენ აქ ვიკრიბებთ. თითოეული წელი განსხვავდება ერთმანეთისაგან, მაგრამ ყოველ ჯერზე ისეთი განსაკუთრებული და ისეთი ინტენსიურია, რომ ამ ყველაფრის შემდეგ გარკვეული პერიოდი დასვენება გვჭირდება. ჩვენ გვაქვს მცირედი პრობლემები ორკესტრთან მიმართებაში. თქვენ რას გვეტყვით, რითი შეიძლება რომ ამას უშუალოთ? ორგანიზება. ეს ქაოტურია და ორკესტრს ორგანიზება სჭირდება. მათი ინდივიდუალურობა და შემოქმედებითობა ისეთი აშკარაა. სწორედ ამ შემოქმედებითობას ვხედავ და მე ეს მირჩევნია. მაგრამ დისციპლინა აუცილებელია, რომ გადარჩე და თავი გაიტანა. მართალი ხართ, მაგრამ ეს ისევე როგორც ყველგან დაფინანსებაზეც არის დამოკიდებული მთავრობის მხრიდან თუ გარეშე სპონსორებისაგან. ნორმალური ხელფასები ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრ ქვეყანაში მუსიკოსებს დაბალი ხელფასები აქვს და ამის გამო იძულებულნი არიან სხვა საქმეებითაც დაკავდნენ და კონცენტრირებას ვეღარ ახდენენ. რა თქმა უნდა, ეს პრობლემაა, მაგრამ მაინც ამ ენერგიისა და კრეატულობის ხარჯზე ზოგჯერ შეიძლება თავი გაიტანო, მაშინაც კი, როცა ნაკლებად მუშაობ. როდესაც ევროპის რომელიმე ორკესტრთან გამოდიხარ, ძალიან ბევრი მუშაობა გიწევს, მაგრამ აქ სხვანაირადაა. აქ ქაოსიდან რაღაც მშვენიერი შეიძლება დაიბადოს. განსხვავებული მუშაობის სტილი და განსხვავებული მიდგომა. ყველაფერი ძალიან კარგად გამოვიდა. ძალიან მაგრები ვარ და მოდი ახლა წავიდეთ და ჭაჭა დავლიოთ. მე მომწონს ეს შემოქმედებითობა, ეს გახსნილობა, ეს ისე ახლოსაა. თქვენს აღქმასთან და ხედვასთან არა? დიახ, აქ იმდენი ახალგაზრდაა, რომელიც ესწრება კონცერტს და უნდათ მუსიკის სწავლა. ისინი არ ნებდებიან და არ ამბობენ უარს ხელოვნებაზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ხელოვნებამ გადაარჩინა საქართველო. და კულინარიის ხელოვნებამაც. სუფრის ხელოვნებამ, რომელიც ჩვენთვის ისეთი რთულია. გუშინ ღამეს იმდენი ჭაჭა დავლიეთ, ეს ძალიან კარგია, მაგრამ მეორე დღეს გვექნება პრობლემები. მაგრამ თუ სასმელი კარგია, მაშინ ნაბახუსებზე სადულად გამოდიხარ. კი, ნამდვილად ასეა. რას ნიშნავს თქვენთვის ელისოსთან მუშაობა? ეს არ არის მუშაობა. ეს საჩუქარია. ეს არის გაკვეთილი ჩვენთვის. როცა მასთან ერთად ვზივარ და ვსაუბრობ, თუნდაც სუფრასთან, როცა მივირთმევთ, სადილობის ან ლანჩის დროს, ის ამბობს ერთ წინადადებას, რომელიც მთელს ჩემს ცხოვრების ფილოსოფიას ცვლის. მისეული ურთიერთობა მუსიკასთან, ადამიანებთან ძალიან იშვიათი რამ არის. დიახ, ფაქტიურად ჩვენ აქ მის გამო ვართ. ის არის ჩვენი აქ ყოფნის მთავარი მიზეზი. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას გვეყვარს ერთმანეთი, მაგრამ მან იცის, ვინ უნდა ჩამოიყვანოს, როგორ გააკეთოს ეს ყველაფერი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ის ისეთი იშვიათი პიროვნებაა და როგორც ჩემმა კოლეგამ ბრძანა, მასთან გატარებული თითოეული წუთის სცენაზე თუ სცენის მიღმა მართლაც საჩუქარია. ეს დიდი პრივილეგიაა ჩემთვის.
ახლახანს ჩავწერე მასთან ინტერვიუ და ჯადოსნური სიტყვები მითხრა, ის თავს კომფორტულად მაშინ გრძნობს, როდესაც ასრულებს. არ აქვს მნიშვნელობა ეს რა იქნება, რა ნაწარმოებსაც ასრულებს. ჩვენ ყველანი კარგი გაგებით რეპროდუქტიულები ვართ. რადგან პროდუქტიულები მხოლოდ კომპოზიტორები არიან და ისინი უნდა იყვნენ და არიან კიდეც ყურადღების ცენტრში. მათ შექმნეს ეს ნაწარმოებები და ჩვენ გვერგო პრივილეგია. ჩვენ ერთგვარი მედიატორები ვართ კომპოზიტორსა და მსმენელს შორის. მუსიკოს უნდა ჰქონდეს ნიჭი, ტექნიკა და ასევე თავდაჭერილობა, რომ კომპოზიტორების ამ ჩვენი პროდუქტიული არსებების ნაწარმოებები ზუსტად და საუკეთესო გზით მიაწოდოს მსმენელს. როდესაც სცენაზე ხარ, მუსიკის გარდა არაფერი არ უნდა არსებობდეს. ეს ძალიან იშვიათად ხდება და ის ამას ფლობს. მას შეუძლია იყოს იმ მომენტში იქ, იმ ნაწარმოებში. თქვენ რა აზრის ხართ ამასთან დაკავშირებით? გასაგებია რომ საქართველოში გამოსვლა მოგეწონათ, ელისოსთან გიყვართ შესრულება? მაყურებელიც შესანიშნავია. დიახ, მაყურებელიც შესანიშნავია, მაგრამ როდესაც თქვენ უკრავთ, რაზე ფიქრობთ? გრძნობთ აუდიტორიას, ითვალისწინებთ აუდიტორიას, ფიქრობთ მათზე, თუ უბრალოდ რჩებით მხოლოდ თქვენ თავთან და კომპოზიტორთან? ჩემთვის აუდიტორია ყველაფერია. მათთან მუდმივი კავშირი მაქვს. ათასობით ადამიანი ზის და გიყურებს. ეს ერთგვარი მედიტაციაა. შენ ჯდები სცენაზე არის ერთი ფორტეპიანო, ერთი ვიოლინო, თითქოს არაფერი ხდება და ისმის ბგერები. მე ვფიქრობ თუ როგორ მივაწოდო ჩემი ბგერები აუდიტორიას, როგორ მოუყვე მათ ჩემი ისტორია. თუ პროცესი მხოლოდ ჩემს გონებაში მიმდინარეობს, მაშინ ყველას როგორც უნდა ისე აღიქვამს ამ ბგერებს. მაგრამ თუ ჩემებურად მივაწვდი, ისინი ჩემს ისტორიას მოისმენენ. ელისოს განსაკუთრებულად ესმის ეს ყველაფერი. ზის, გიყურებს და თითქოს გეუბნება, გავიგე, ყველაფერი გავიგე, მე შენი მესმის. მე ვფიქრობ, რომ ბგერას არა მხოლოდ ისმენ, არამედ ყნოსავ, გემოს უსინჯავ, ეხები, ყოველ შემთხვევაში ეს ასე უნდა იყოს. მუსიკოსმა ისეთი ბგერები უნდა გამოსცეს, რომელსაც ჩაიხუტებ და როგორც კი ჩაიხუტებ, მაშინო შენი ხდება. სანამ კონცერტი დაიწყება, აუდიტორია ძალიან ქაოტურია. დადიან, ხმაურობენ, ტელეფონზე ლაპარაკობენ. მაგრამ როგორც კი დაკვრას იწყებ, ყველაფერი ჩერდება. და ჩვენ ყველანი ერთნი ვართ. მაყურებელი, ორკესტრი, დირიჟორი, პიანისტი, მე ვიოლინე, შემსრულებლები და სწორედ ეს ინტერაქტივი არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვუკრავთ და ეს ხელოვნებაა, მაგრამ მოსმენაც ერთგვარი ხელოვნებაა. ეს ყველაფერი ერთმანეთს ერწყმის და შესანიშნავი რამ არის. სწორედ ეს არის განსხვავება ჩანაწერის მოსმენასა და კონცერტზე დასწრებას შორის. სადაც ერთად აკვირდებით მოვლენებს და შენი მაყურებელზე კონცენტრირებით, მაყურებლისგანაც იღებ უდიდეს ენერგიას და გრძნობ, რომ აღარავინ აღარ საუბრობს. ყოველ შემთხვევაში მინდა რომ ჯეროდეს. ეს ერთგვარი დიალოგია. დიახ, ეს დიალოგია, ინტერაქტივი. როდესაც ვსწავლობდი, ერთ სემინარს დავესწარი მუსიკალური ბგერის შესახებ. სადაც იყო იმაზე საუბარი, თუ რატომ უნდა წავიდნენ ადამიანები კონცერტებზე, როდესაც ხარისხიანი ჩანაწერების საშუალებით ყველაფერს შეგიძლია მოусმინო. მაგრამ ადამიანის ხელში ჯერ კიდევ აუხსნელი ფენომენია ცოცხალი შესრულების ჰარმონია.
როდესაც სიმებიან საკრავებზე და ფორტეპიანოზე ცოცხალ შესრულებას ისმენ, ეს ჩვენს სხეულზე ზემოქმედებს და ცვლის მას. ამიტომაც ეს ბიზნესი, უფრო სწორად ხელოვნების ეს ფორმა არასოდეს მოკვდება და სულიარსებებს.